დილომშვიდობისა დღეს 11 ივლისია, 4 შაბათი პირდაპირ ეთერში ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი დღევანდელ ეთერს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დილომშვიდობისა, დიდი მადლობა იმისათვის, რომ გააკეთეთ ყველაზე სწორი არჩევანი, რადგან გადაწყვიტეთ, რომ განთიადი ჩვენთან ერთად დაგეწყოთ და იმედი გვაქვს მომდევნო საათნახევარს გაატარებთ. ჩვენთან ერთად დავალოდებით და შეხვდებით სტუმრებს, რომლებიც საინტერესო თემებზე ისაუბრებენ, ვიდრე მათ შესახებ მოგახსენებდეთ ტრადიციულად საეკლესიო კალენდარს გაგაცნობთ. დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია მოიხსენიებს მოწამეებს კვიროს და იოანეს, ასევე წმინდა პავლე მკურნალს. ჩვენ მათ შემწეობასთან მფარველობას გისურვებთ. უერთდები გიორგის სურვილს და მოლოცვას და ტრადიციულად გადაცემის დასაწყისში ანონსს წარმოგიდგენთ. სიამოვნებით თქვენთან შესახვედრად ემზადება და სულ რამდენიმე წუთში უკვე სტუდიაში შემოგზანდება სიონის საკათედრო ტაძრის მღვდელმსახური დიაკონი გიორგი ვაშალომიძე და ჩვენ განსაცდელის შესახებ ვისაუბრებთ. გადაცემის მეორე ნაწილში კი ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება პროფესორი ნუტრიციოლოგი ნინო თოთაძე. ბავშვთა კვება ზაფხულის პერიოდში ეს იქნება ჩვენი საუბრის თემა. დღეს ასევე გვესტუმრება საქართველოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის დოქტორანტი ფისო ადეიშვილი და ჩვენ ვისაუბრებთ ისეთ თემაზე, როგორც გახლავთ პირთა სახელების სიმბოლიკა ქართული საეკლესიო ლიტერატურის მიხედვით. გუდაბერტყას არქეოლოგიურ ნამოსახლარს კი ტურისტული ინფრასტრუქტურა შეემატა. თემაზე სტუდიაში ისაუბრებენ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორი ნიკოლოზ ანთიძე და მსახიობი ანი ბებია. ჩვენთან ერთად ბუნებრივია მუშაობს მთელი შემოქმედებითი ჯგუფი და მათ შორის ჟურნალისტები. დღეს იატიგინაშვილის მიერ მომზადებულ ორ საინტერესო სხვადასხვა თემაზე მომზადებულ სიუჟეტს შემოგთავაზებთ. ვფიქრობთ, გაქვთ მიზეზი იმისა, რომ არ გადართოთ სხვა არხზე, შეიქმნათ დილიდანვე პოზიტიური და დადებითი განწყობა და იყოთ ჩვენთან ერთად. მცირედი ხრის შემდეგ გიორგი ვაშალომიძესთან ერთად დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ. დროებით. საქართველო და ქართველიერი დიდარია თავისი ეროვნული ფასეულობით, თავისი სულიერი ფასეულობით. ყოველი მონასტერი იყო არა მარტო მოღვაწეობის ადგილი, არამედ იყო მეცნიერების ცენტრი. იწერებოდა ორიგინალური ნაშრომები. პეტრიწონის მონასტერში, სატრაპეზოში იყვნენ მოხატული ანტიკური ფილოსოფოსები. დავით აღმაშენებელმა როცა გახსნა გელათის აკადემია, თქვა, რომ ეს უნდა იყოს ახალი ათენი თავისი მეცნიერებით და მეორე იერუსალიმი თავისი სულიერებით. ჩვენ გამოიარეთ ძალიან მძიმე გზა. ჩვენ გახსოვთ, როგორ იდევნებოდა ეკლესია. ეკლესიას აღარ ჰქონდა იმისი ძალა, რომ ამ დევნაში ეწერა და ემუშავა სამეცნიერო შრომებზე. და ამიტომ აი ეკლესიის საქმეს ჩვენი დიდი მეცნიერები აკეთებდნენ და თუ მეცნიერება დაეცემა საქართველოში, თვითონ ქართველი ხალხის დაეცემა. მეცნიერება და ტექნიკა აკეთებს უზარმაზარ ნაბიჯებს წინ. მართალია, ზნეობა ჩამორჩა.
მაგრამ მეცნიერებას და ტექნიკას უნდა ვზდიოთ, ჩვენ უნდა გესმოდეს, სად მიდის, სად მიჰყავს ხალხი. ცოდნა და მეცნიერება უნდა დაემკვიდროს სარწმუნოებაზე. ადამიანი თუ განათლებულია, ის მეტ პასუხისმგებლობას გრძნობს ღვთის წინაშე, სამშობლოს წინაშე, ოჯახის წინაშე. მხოლოდ მორწმუნე ადამიანი არის მონა ღვთისა და მორწმუნე და ცოდნე ადამიანი, განათლებული ადამიანი არის მეგობარი ღვთისა. ყოველი ჩვენთაგანი უნდა იყოს საკუთარი ცისა, საკუთარი მიწის, სამშობლოს გამონაჟური. და თუ ადამიანი გრძნობს, რომ არის სისხლი და ხორცი თავისი ერისა, გამგრძელებელი გზისა, რომლითაც მოიდენ ჩვენი წინაპრები დღემდე, ის ადამიანი სწორ გზაზეა. გააჩნია თავისი არსებობის აზრი. ყოველ ერს გააჩნია თავისი იდეა. რა არის ქართული იდეა? წმინდა ილია მართალმა შესანიშნავად გამოთქვა. მამული ენა სარწმუნოება. ეს არის ჩვენი საუნჯე. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ. წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს, შემოგვიერთდა სიონის საკათედრო ტაძრის დიაკონი გიორგი ვაშალომიძე. დილამშვიდობისა, მამა გიორგი, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დილამშვიდობის, მადლობ მოწვევისთვის. მამაო, ჩვენ ვსაუბრობთ დღეს განსაცდელის შესახებ, ეს არის თემა, რომელზეც ძალიან ხშირად გვისაუბრია სხვადასხვა მიმართულებით, ამიტომ თავიდან მარტივად გითხავთ, რა არის განსაცდელი და როგორ წარმოიშობა იგი, საიდან წარმოიშობა? დიახ. განსაცდელი ეს არის ზოგადი, ასე ვთქვათ, განმარტებითი ფორმულირება, რომ მივცეთ მას, ეს არის ღვთის დაშვებით ადამიანზე მოწევნული მძიმე შემთხვევა. თუ რა განაპირობებს ამ მძიმე შემთხვევას, ეს კიდე ცალკე მსჯელობის საგანია. განსაცდელი თავის თავში შეიძლება მოიცავდეს როგორც გამოცდას ადამიანისა ღვთის მიერ, ასევე სასჯელს ადამიანისა ღვთის მიმართ დაშვებულს. ეხლა გამოცდა მაგალითად საუკეთესო მაგალითია იობის შემთხვევა, ხო? როცა ღმერთმა იობი არ იმსახურებდა იმ მოწევნულ საშინელებებს, რაც მას შეემთხვა, მაგრამ ჩვენ ვიცით ეგზეგეტთა მიერ, რომ ეს იყო ღვთის დაშვებით იობზე მოწევნული განსაცდელი მის რწმენაში განსამტკიცებლად. ხოლო სასჯელის სახითაც ჩვენ არაერთი შემთხვევა ვიცით იგივე ბიბლიის თანახმად, როდის დაიწყო, თუმცა ესეც უნდა ვთქვა ჩვენ, რომ გამოცდა ადამიანისა თავის თავში სასჯელის რაღაც ელემენტებს ყოველთვის შეიცავს, იმიტომ რომ არ არის ადამიანი რაც უნდა მართალი იყოს, იგი არ არსებობს ცოდვის გარეშე, ხო? არ არის კაცი, რომელიც ხონდეს და არასოდეს ბრძანებს პერსალმუნი. და რაც შეეხება განსაცდელების
საიდან დაიწყო ისტორიულად ადამიანისთვის განსასწრელი დაიწყო დღიდან მისი დაცემისა, ხო, როცა დაეცა ადამი და ევა და დაიწყევლა ისინი ღვთის მიერ, აქედან იწყება განსასწრელების, პრობლემების, ბოროტების წყება და ისტორია კაცობრიობის ისტორიაში. თუმცა ესეც უნდა ითქვას, რომ შემდგომა და ადამიანის სამოთხიდან გამოძევებისა ადამიანმა არათუ სინანულისკენ მიმართა საკუთარი გულის ზრახვები, არამედ პირიქით ცოდვა დაამატა, შესაბამისად სასჯელიც ღვთის მიერ და განსასწრელებით იმატებდა, ხო, რომელი ერთი აღნიშნოთ განსაკუთრებით აი გამოყოფ წარღვნის შემთხვევას, როცა ღმერთმა ეს ყველა შეიძლება ითქვას, რომ კაცობრიობის ისტორიას ყველა საშინელი განსასწრელი, როცა მან პირისაგან მიწა აღგავასრულიათ კაცობრიობა, არა მარტო კაცობრიობა, მთლიანად ფლორა, ფაუნა, ხო, ერთადერთი გადარჩნენ ისინი, ვინც ყოფობდნენ კიდობანში. თუმცა ამის შემდგომაც ვერ მოეყო ადამიანი გონს, იგივე სოდომ გომორის ისტორია, სხვათა შორის, აი თქვენ იცით, რომ სოდომ გომორი ღმერთმა დასაჯა იქ მიმდინარე გარყვნილების და ურჯულოების გამო. წმინდა იოანე ოქროპირი როცა ეხება ამ საკლს ამბობს, რომ ღმერთმა სოდომ გომორი მუდმივ მემორიალად დაუტოვა მომავალ თაობას. თქვენ მოგეხსენებათ, ეს იყო აყვავებული მიწა, ჩვენ დაბადების წიგნში ამის შესახებ ვკითხულობთ, როცა აბრაამი და ლოტი გაიყო, ლოტმა სწორედ ამიტომ აირჩია სოდომ გომორის ტერიტორია, რომ იქ საოცარი წყალკოტი იყო და ნაყოფიერი მიწებით აღსავსე. დღეს კი იქ უდაბნოა და ამ უდაბნოში ეგრეთ წოდებული მკვდარი ზღვა არის, სადაც მოლეკულების კი ვერცად ყოველ მოგეხსენებათ თქვენ. და ამით იოანე ოქროპირი ბრძანებს, რომ ღმერთმა მომავალ თაობას დაუტოვა ეს ცოცხალი, ასე ვთქვათ, ქანდაკება, მემორიალი, რათა ყველა მიცოდეს თუ რა სასჯელი ბოლოვდება ადამიანის ღვთისგან გაუცხოება. სხვადასხვა იგივე წმინდა იოანე ოქროპირი განსასწრებს ყოფს ორ ნაწილად. ეს ძალიან საინტერესო და სიღრმისეული და მნიშვნელოვანი ქადაგება. იგი ამბობს, რომ განსასწრელი იყოფა ორ ნაწილად. პირველი ნებსითი განსაცდელი და მეორე გარე განსაცდელი. ხა რაც გულისხმობს ამაში? იგი ბრძანებს, რომ ნებსითი განსაცდელი ეს არის ის სულიერი ვნებები, რომელთაც ჩვენი განზრახვისაებრ ვირჩევთ. ანუ მარტივად რო ვთქვათ, სოდვა, დიახ, რასაც ჩვენ ვსოდავთ, ის სოდვას რაც განსაცდელად. მართლაც თუ კი ადამიანი მაგალითად განიკითხავს სიტყვაზე, ხო? იგი სწოდავს, ესე იგი განსაცდელია, თუ კი თქვათ ბილს სიტყვავს განსაცდელშია, იმიტომ რომ მაგრამ ეს განსაცდელი რატო იწოდება, თქვათ, ნებსითი განსაცდელად, იმიტომ რომ ადამიანმა საკუთარი ნებით განუკუთნა საკუთარ თავს. ხოლო რაც შეეხება გარე განსაცდელს, ასე წმინდა იოანე ოქროპირი საუბრობს, აქ წმინდა იოანე ოქროპირი გულისხმობს გარედან მოსულ ღვთის მიერ დაშვებულ შემთხვევებს, რომელიც მიმართულია არა ჩვენ საზიანოთ, როგორც ნებსითი განსაცდელები, არამედ პირიქით ჩვენს გამოსაწყდნელად, კი ბატონო, და ჩვენს გამოსაფხიზლებლად. ამის დასტურად მას მოყავს იაკობ მოციქულის სიტყვები ეპისტოლედან, მისი ცნობილი კათოლიკე ეპისტოლედან, სადაც იაკობ მოციქული ბრძანებს, რომ ყოველივე სიხარულად შერაცხე ძმებო რაჟამს განსაცდელი შეგემთხვეთო. აი რაც შეეხება ნებსითი განსაცდელის დასტურად, მას მოყავს მამაო ჩვენოში, ჩვენ ყოველდღე ვთხოვთ ხო უფალს, რომ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა და აქ სწორედ ის კერძოობითი ის ნებსითი განსაცდელები იგულისხმება, რომელსაც ჩვენვე განვიკუთვნებს საკუთარ თავს და რომლისაგანაც თავის არდება ყოველი ქრისტიანის მოვალეობა. მამა გიორგი, ხშირად ისმის ხოლმე ასეთი შეკითხვები და ბევრს არ ისმის, მაშინ როცა ჩვენ საუბრობთ ღმერთის უსაზღრო და გამოუთქმელ კაცისთვის, კაცთმოყვარებაზე, ხო? რატომ დაიშვება ხოლმე ის და მოიწევა განსაცდელი, იგივე ვთქვათ მორწმუნე ადამიანზე, იგივე ეკლესიაზე, ბავშვებზე მათ შორის, მაშინ როდესაც შესაძლოა აი ურჯულოდ მცხოვრები ადამიანი ლაღად და ბედნიერად შეიძლება ცხოვრობდეს, ყოველ შემთხვევაში ასე ჩანდეს და აი მათთვის ეს გაუგებარია ხოლმე, რომ რატომ აი ჩვენ ავირჩიეთ ეს გზა, მაგრამ თითქოს ჩვენზე უფრო მეტი განსაცდელი მოდის, ვიდრე ჩვენს გვერდზე მდგომ ადამიანზე, რომელსაც ვხედავთ, ცხადად ჩანს თუ როგორ ცხოვრობს ის. დიახ, ეს ასე ვთქვათ, საკითხი მართლაც დგას ჩვენ საზოგადოებაში, ძალიან ბევრი ადამიანი მოდის ტაძარში გაუცებით, რომ აი ვთქვათ, აი ჩვენ ან ვთქვათ სხვაზე აი ეს ადამიანი რაღაც მორწმუნეობით ცხოვრობს და საშინელ დღეშია და ვთქვათ
მეორე ეკლესიის გარეთ არის და თქვათ ის უკეთეს მდგომარეობაშია, მაგრამ აი რა კუთხით ვაფასებთ, აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს შეფასება რა კუთხით კეთდება მატერიალურის და ფიზიკურობის კუთხით, ხო? ანუ ესე იგი ბედნიერება და რაც ხენ ადამიანებს, რომელიც ფიზიკურად და მატერიალურად ასე რომ ვთქვათ, კარგად არის და ქრისტიანობაში სულაც არ ნიშნავს ფიზიკურ, მატერიალური კარგად ყოფნა ბედნიერებას. თუმცა ამას არ გამორიცხავს თავისთავად ცხადია. შეიძლება ფიზიკურადაც და მატერიალურადაც ვთქვათ, მდიდარი და ჯანსაღი იყო, მაგრამ ბედნიერი იყო. ანუ რას გულისხმობ, რომ ქრისტიანობა არის ბრძოლა. ხოლო ყოველი ქრისტიანი მებრძოლია, რომელიც ამ ბრძოლის ველზეა. მაცხოვარი არის ამის მაგალითი და ნიმუში, ხო, უპირველესი მაგალითო ნიმუში თუ რას ნიშნავს ქრისტიანობა და როგორ უნდა იცხოვროს ქრისტიანმა. მაცხოვარი პირდაპირ ეუბნება თავის მოციქულებს, რომ თქვენ მესოფლისაგან თქვენ ზულხარ, პირდაპირ ამბობს, თქვენ ზულხართ ღვთისმშობელს, იმიტომ რომ მე გამოგირჩიეთ თქვენ და ახლა მე გამოგირჩიეთ, ამიტომ ზულხართ თქვენ ღვთისმშობელს. არსად არ ეუბნება მაცხოვარი თავის მოციქულებს და მოციქულების სახით სრულიად საქრისტიანოს, რომ მოხავთ ისინი რაღაც კარგად იქნებიან და იოვარდებით პირიქით, ყოველთვის ეუბნება მათ, რომ ეკლებით, განსაცდელებით და ტანჯვით ახსავსე ცხოვრება ექნებათ, მოკლავენ მათ, წარადგენენ მათ, დევნიან მათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს უნდა ვიცოდეს ყოველმა ქრისტიანმა, რომ როცა განსაცდელი მოიწევა ღვთის მიერ ადამიანზე, აქ ორი მნიშვნელოვანი მომენტი უნდა გავითვალისწინოთ და უნდა ვიცოდეთ. პირველი ის, რომ არასოდეს ღმერთი არ მოუვლენს ადამიანს ისეთ განსაცდელს, რომლის ტვირთვაც მას არ შეუძლია. შესაბამისად, როცა ადამიანზე რაიმე განსაცდელი, ეს თავის თავში ნიშნავს იმას, რომ მას ამიძლება შეუძლია. ოღონდ შესაძლოა თავის ფიზიკური ძალებით მას ეს არ შეუძლია. და რა თქმა უნდა, აქაც ღვთის დაყრდნობით, ხო, ანუ ღმერთისადმი უნდა მიმართოს მან თავის სასუება და ღმერთი რომელმაც მოუვლინა მას ეს განსაცდელი, აუცილებლად მის ტვირთვაშიც დაეხმარება და გადაატანა. ანუ რეალურად განსაცდელი სწორედ ამიტომ ეძლევა ადამიანს, რომ ღმერთთან მივიდეს იგი. თორე როგორც ასეთი ხა ადამიანის წვალება და რა თქმა უნდა ტანჯვა ღმერთს არ ახარებს თავისთავად ცხადია, ხო? მაგრამ როგორც თავად მოგცა მაგალითი, ხო, რომ არ ჯვარცმულიყო, არც აღდგებოდა და არც ამაღლებოდა და ამით სახე დაგვიდო ჩვენ, რომ თითეული ადამიანი უნდა ჯვარს ეცვას, ეხლა ფიზიკური ჯვარცმას არ გულისხმობ, მაინც და მაინც, ხო? ზოგადად თითეული ქრისტიანის აქვს გარკვეული ჯვარი და ამ ჯვრის ტარება არის სწორედ ქრისტიანის ცხოვრება. აი მე და ყველას ვთქვათ, გვინახია, ხო, აი მე შეიძლება ითქვას, რომ მიმართო მინდა იმ ადამიანებს, რომლებიც განსაცდელში არიან, ხა ძალიან ცეთ ჩვენ რაღაც ესეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, რომ მრავლად არის ესეთი შემთხვევები, ხო, მრავალი მაგალითად აი ონკოლოგიური დაავადებით მსხვერპლი ადამიანი, მრავალი ბავშვი ამასთანავ იაშვილის კლინიკაში ვიყავი რეანიმაციაში და შემძრანა ნახმა, რომ ეს ბავშვები ავიცი მე დაწყებული მცირე წლოვენობიდან დამთავრებული 16 ზოგი წევს, არ ვიცი გაუგონარი მართლა საშინელი სიტუაცია ამ კუთხით განსაკუთრებით და კიდევ უფრო მრავლდება ეს და აი ამ ადამიანებს მინდა მიმართო რომ აი იცოდნენ მათ რომ არ არსებობს განსაცდელი რომელიც მას ღმერთთან არ მიაახლებს. აი საოცარი ნათქვამია, მაგრამ ღმერთს ადამიანი რომ უყვარს, სწორედ ამიტომ უვლეს მას განსაცდელს. და მეორე, თითეული განსაცდელი ადამიანისთვის სარგებლობის მომტანია. თუ კი რა თქმა უნდა ადამიანი მას ჯეროვნად იტვირთებს. აი უწმინდეს ხშირად ბრძანებს არ არსებობს ჩიხი, ხო? ანუ ხშირად მართლაც აი ადამიანს გონია რომ გამოუვალ სიტუაციაშია, მაგრამ მან უნდა და სასოწარკვეთილებამდე ეშმაკს ჩასაფრებულია ეშმაკი აი ამ განწყობის მიღმა და კიდევ უფრო ამძაფრებს ამას და უნდა რომ ადამიანი აი სრულ სასოწარკვეთილებამდე მიიყვანოს. ღმერთმა დაიფაროს და აქედან თვითმკვლელობამდე ერთი ნაბიჯია. უნდა იცოდეს და უნდა ვიცოდეთ ჩვენ ყველამ, რომ ღმერთს რომ ადამიანი უყვარს, ადამიანს იმის მეათასადად რომ უყვარდეს ღმერთი, ალბათ ამ სიცოცხლეში ვეწყონებული იქნებოდა ის. ამიტომ შესაბამისად, როგორ შეიძლება რომ თავის საყვარელ არსებას ღმერთმა ავნოს, პირიქით მან ადამიანი მუდმივი ნეტარებისთვის შექმნა და სწორედ აი ამ ნეტარებისთვის განამზადებს მას განსაცდელებით. მრავალ დასაწყისში თქვენ წმინდა იოანე ოქროპირის განმარტებაზე ისაუბრეთ განსაცდელთან მიმართებით და აღნიშნეთ, რომ როგორც წმინდა იოანე ოქროპირი ბრძანებს, არსებობს ნებსითი განსაცდელი, ანუ ჩვენი არჩევანი, ის ცოდვები, რომელსაც ჩვენი თავისუფალი ნებიდან გამომდინარე ჩავდივართ და შემდგომ უკვე უფლის მიერ დაშვებული ჩვენზე მოვლენილი განსაცდელი.
ხომ არ განაპირობებს პირველი მეორეს ხშირ შემთხვევაში მამაო და აი აქედან გამომდინარე დღევანდელი საქართველო ანუ მთელი საზოგადოება ერი რა განსაცდელების წინაშე დგას უფრო გულისხმობ ამ შემთხვევაში ნებსით განსაცდელს ანუ ჩვენი არჩევანიდან თავისუფალი ნებიდან რომ წოდებს ჩავდივართ და შესაბამისად ვართ განსაცდელში. ნამდვილად თავარი პრობლემა არა მარტო თანამედროვეობაში ზოგადად აი სოფლიო არსებობის ისტორიაში ეს არის ადამიანის მიერ ჩადენილი ცოდვები, რომელსაც მოყვებოდა განსაცდელი, ანუ როგორც ჩვენ თქვით, წმინდა იოანე ოქროპირის მიხედვით პირველი ასე ვთქვათ, ჯგუფი განსაცდელებისა, რაც დამოკიდებულია პიროვნულ არჩევანზე. საინტერესო არის რა, რომ აი წმინდა იოანე დამასკელის აქვს ასეთი საოცარი სწავლება აი ამ საკითხთან დაკავშირებით, სწორედ იგი ამბობს, რომ მომხდართაგან, ანუ ის რაც მოხდა, ნაწილი ჩვენზეა დამოკიდებული და ნაწილი არ არის ჩვენზე დამოკიდებული ობრძანებს ის. ანუ ორ ნაწილად განყოფს აი შედეგებს მომხდარი ფაქტებისა. ის ამბობს, რომ ის რაც ჩვენზეა დამოკიდებული, ეს ნიშნავს რას, რომ ესე იგი ჩვენ ვიმკით ჩვენ საქმეთა შედეგს. და აი რაც შეეხება მეორე ნაწილს, ის რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული, აქ ამბობს წმინდა იოანე დამასკელი, რომ ის რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ამაშიც კი გარკვეულწილად ჩვენი ბრალეულობა გამოსჭვივის და იმიტომ რომ ესეც ან თქვათ სტიქიური უბედურება მაგალითად ხო რაც შეიძლება პიროვნულად მე არ გამომიწვევია, მაგრამ ჩემმა ცოდვამ გამოიწვია. ამას გულისხმობს ის, რომ ზოგადად სასჯელი როცა მოიწევა, ანუ ის რაც ჩემზე არ არის დამოკიდებული, როცა ასეთ სასჯელი მოიწევა, ესეც გარკვეულწილად ჩემზეა დამოკიდებული და ის რაც არ არის ჩემზე დამოკიდებული, ეს უკვე ღვთის ესეც საოცარი განმარტება აქვს წმინდა იოანე დამასკელს, ეს უკვე ღვთის განზრახვას მიესალმება. ანუ ხშირად არის ჩვენ ხსვანკისას აი რატომ ხდება თქვა ატომ ხდება პატარა ბავშვი რატომ თქვა სიტყვაზე რატომ არა და ვიღაცის გამოწვეულ უბედურებას და სტიქიას ვიღაცის ცოდვით გამოწვეულს რატომ შეეწიროს თქვა ვიღაც ხო კი ბატონო აი სწორედ ეს მომენტი არის რაც ღვთის განზრახულობას მიესადაგება ანუ არის ის რასაც ჩვენ პასუხს გავცემთ და არის ის რასაც ჩვენ პასუხს არ გავცემთ და ვერ გავცემთ უბრალოდ და იმას რასაც ვერ ვცემთ პასუხს ეს ნაწილი თლიანად უნდა მივანდოთ ღმერთს იმიტომ რომ უნდა გვწამდეს ჩვენ რომ ღმერთ როგორც უკვე ზემოთ აღვნიშნე ღმერთი ყოვლად მოწყალია და იგი ბოროტების კუთხით არ უშვებს არავისზე განსაცდელს. აი თუ კი ამის წმენა აქვს ადამიანს, ისეთ თუ კი ადამიანს ამბობს რომ თუ რატომ ხდება ეს მაშინ მას ისეთ გარკვეულწილად ეჭვში აქვს ღვთის კაცმოყვარეობაში, იმაში რომ ღმერთს სამყარო თავის მიერ შექმნილი ადამიანი ყველაზე მეტად უყვარს, ხო? აი აქედან გამომდინარე, აი ჩვენ დღე დიდ რო არ გვაქვს ეს რო განმორწოთ და ამიტომ დღევანდელობასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა რამდენიმე სიტყვა აი წმინდა იოანე დამასკელის ეს ორად განყოფა აი ამ რაც ჩვენზე არის დამოკიდებული ზუსტად მიესადაგება ალბათ აი დღევანდელობას აი მაგალითად შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ორ ნაწილად დავყოთ ეს განსაცდელები აი დავარქვათ საკუთარი სახელები აი მაგალითად ყველაზე ესეთი ნარკომანია ხო თქვათ რომელსაც ეს პიროვნული არჩევანია და ამას ეწირება უამრავი ადამიანი ხო იგივე ამ ბოლო ხანებში განსაკუთრებით გავრცელებული ბოდიში ავტოავარიები რომელსაც უამრავი ადამიანი ეწირება უმეტესად ახალგაზრდების სამწუხარო და საუბედუროდ ესეც ჩვენი პიროვნული არჩევანის შედეგია ხო იმ ადამიანის არასწორი არჩევანის შედეგია რომელიც თქვა საჭესთან დაჯდა არ ვიცი რა მდგომარეობაში თქვა თუ სიჩქარეს გადააჭარბა თუ რაც და მან მიიღო ის რაც მიიღო ხო ჩვენი ქვეყნის და არა მარტო ჩვენი სოფლიო უბედურებაა დღეს ეგრეთ წოდებული ეს სამორინეები, თამაშები, რომელმაც უამრავი ოჯახი დაანგრია, დაუპა ძალიან ბევრი თვითმკვლელობა შეეწირა. მიიღო, დიახ, ამას ვამბობ ზუსტად და ჩვენი ქვეყნის უბედურება დღეს ძალადობები, აქ სულ 2-3 დღის მოხდა, ხო, ოჯახი ამოწყვიტა ერთ-ერთ ადამიანს. ნუ არ ვიცი, ეს ყველაფერი იცით რაზე ჩვენ ვსაუბრობთ, ამაზე დიდი განსაცდელი რა გინდა რომ შეემთხვას, ხო, აი, მაგრამ მეორე თქვათ მეორე აი წმინდა იოანე დამასკელიზეც საუბრობს მეორე ტიპის განსაცდელები რა არის? ნუ სიტყვაზე აგერ რამოდენიმე დღის მომხდარი სტიქია სვანეთში, ხო? დიახ. ჭუბერის ტრაგედია საშინელი. საშინელი იქამდე თქვა წყალდიდობა. თუმცა მსხვერპლი არ მოყოლია, მადლობა. თავის წყალდიდობა. ნუ იქამდე თქვა თბილისის წყალდიდობა, თქვა შარშან-ბორჯომის ეპარქი დაიწვა, ნუ ასე შემდეგ ხა ჩამოსეტყვა, რომელიც ამის ყოველ წელიწადს მოდის და მონადგურებს. ეს აი ზუსტად წმინდა იოანე დამასკელი რასაც აი ორად ყოფს, ზუსტად აი ესე იყოფა ორად ეს განსაცდელები. ერთი ეს პიროვნული კი ბატონო, აი ეს და მეორე რაც
პირველად შეიძლება ჩემზე არ არის დამოკიდებული, მაგრამ ჩემმა ცოდვამ გამოიწვია, ჩემმა და ვიღაცის ცოდვამ გამოიწვია ღვთისმსაჯელი. აი რა ერთია საკითხის დასმა, იცით რომ აი დღეს სვამელო ეს პრობლემა, მაგრამ მეორეა ამ დასმულ პრობლემას მოუძებნოთ გამოსავალი. აქსიომა ის რომ არ არსებობს სიტუაცია გამოსავლის გარეშე. ხანავს თქვი არ არსებობს ჩიხი, ხო? მაშინ ისმის მეორე თქვა რაშია გამოსავალი, თქვათ გამოსავლის უპირველესი წყარო რა არის? მიზეზი, ანუ რა მიზეზის იწვევს გარკვეულ მოვლენას, ამ მიზეზით უნდა მოხდეს, ამ მიზეზის განეიტრალებით უნდა მოხდეს მოვლენის განეიტრალებაც რა. აი რას გულისხმობ? აი თქვათ ავიღოთ ავტოავარიები, ხო თქვათ კონკრეტული შემთხვევა, ხო? ვინ უნდა გამოასწოროს ეს? აი ადამიანმა თავის თავში ეს თვითონ უნდა გამოასწოროს. ანუ პირველი გამოსწორების ასე ვთქვათ და სინანულის და გამოსწორება სწორედ სინანულზეა დამყარებული მოგეხსენება საფუძველი რა არის? რომ მე ჩემ თავში ვნახო ბრალეულობა. სხვაში კი არ ვეზობ, აი დღეს ალბათ ყველა უსმენ ჩვენ ყველაფერს აბარალებს აბსოლუტურად. აი არავინ არ ამბობს იმას, რომ აი რაღაცა ჩემი ბრალია, ხო? აი რაღაცა მე დავაშავე და აი ადამი დაევას ჩადერილმა ცოდვამ კი არ გამოყარა სასופველო, გადაბრალებამ გამოყარა სწორედ, ხო? მათ ჯერ ერთმანეთს გადააბრალეს ყველაფერი და მე რა ღმერთს და აი ერთ წრეზე ბრუნავს თითქოს აი მთელი მსოფლიოს ისტორია და მათ შორის თავის მართლება არის ერთგვარი სენი. თავის ოღონდ მე არ ვიყო დამნაშრომლობა, სხვა ვინც გინდა, თუნდაც ღმერთი. და აი ეს არის მე ვფიქრობ რომ მიზეზი ეს არის ჩვენი აი ამ ყოფისა, რომ ჩვენ არ გვინდა საკუთარ თავში დანაშაულის დანახვა, ჩვენ არ გვინდა ავიღოთ პასუხისმგებლობა, თქვათ აი ნარკომანმა, მან ხომ იცის რომ უეჭველი მისი სიცოცხლე დამთავრდება ტრაგიკულად, მან ეს უჭოჭველი იცის, მაგრამ საკუთარი არჩევანი ხა იქ იცით კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა ძნელია, მაგრამ არ არსებობს თუ კი ადამიანი მოინდომებს გამოსწორებას, არ არსებობს რომ ადამიანი არ გამოსწორდეს. აი ეს სინანულისადმი მიდრეკა არის ასე ვთქვათ საკუთარ თავში ბრალეულობის დანახვა და სინანულისადმი მიდრეკა არის გამოსავალი უპირველესად. რა თქმა უნდა მეორე საკითხია რომ შესთქვათ იგივე მთავრობამ თუ ვთქვათ შესაბამის ორგანიზაციებმა უნდა შეუქმნას პირობები ამ ადამიანებს გამოსწორებისა, მაგრამ ვერავინ ვერ ამ ყველაფერმა შენ შეიძლება ხელი შეგიწყოს. ვერავინ ვერ გამოგასწორებს შენ თუ კი შენ თავად არ გინდა ამ ყველაფრის. და აი პატრიარქის სიტყვები გამახსენდა ხშირად იმეორებს ხოლმე ხოი მწუხარებავ შენ ხარ დასაბამი სიხარულისა და ხოი სიხარულო შენ ხარ დასაბამი მწუხარებისა. ალბათ ეს სიტყვები არის ნუგეში, რომ ნებისმიერი მწუხარება და განსაცდელი შეიძლება შეიცვალოს სიხარულით და მთავარია ჩვენ მადლობდეთ უფალს და არ გაგვიჩნდეს პროტესტის გრძნობა ამ დროს და არ ჩავარდეთ პირიქით ღვთის გმობაში. ძალიან დიდი მადლობა. და ეს დავამოწმებ იოანეს სახარებაში აბა განკურნებასთან გახსოვთ, როცა მას დაინახავენ, შობიდან მას დაინახავენ მოციქულები და მას ხوارსებუნება ვინსოდა ამან თუ თავის მშობლებმა და უფალი მას ეუბნება რომ მათ რომ არც ამას შეუწოდავს, არც ამის მშობლებს, არამედ ეს ბრმა დაიბადა, იმიტომ რომ ამაზე და განცხადნეს უფლის ზრახვები. ანუ ეს არის ამოსავალი წერტილი, რომ ღვთის განგებულებით ხდება ყოველივე და იმავე ღვთის განგებულებას დავეყრდოთ ჩვენ, როცა განსაცდელი შეგვემთხვევა. ძალიან დიდი მადლობა. შევახსენოთ ტელემოყურებელს განსაცდელის შესახებ პირდაპირ ეთერში საუბრობდა სიონის საკათედრო ტაძრის დიაკონი გიორგი ვაშალომიძე. დავბრუნდით ეთერში სტუმრებთან ერთად სიამოვნებით წარმოგიდგენთ. მათ შემოგვიერთდნენ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორი ბატონი ნიკოლო ზანთიძე და მსახიობი ანი ბებია. დიდამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დღეს ორი მნიშვნელოვანი პროექტის პრეზენტაცია მოხდება. გუდაბერტყას არქეოლოგიურ ნამოსახლარს დაემატა ინფრასტრუქტურა და ამის წარდგენაც დღეს მოხდება. ამასთან ერთად უფლისციხეში გაიმართება პროექტის ემეგობრე მემკვიდრეობა წარდგენას. პროექტის ფარგლებში ასევე შედგება გლობუსის თეატრ გლობუსის სპექტაკლი პარტახი, რომელშიც მონაწილეობს ანი. ბატონ ნიკოლოს, თავიდან მინდა გითხოთ პროექტის შესახებ ემეგობრე მემკვიდრეობას, რას გულისხმობს ეს და შემდეგ უკვე ანის სპექტაკლის შესახებ დავუსვამ შეკითხვას. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველი სარგებლობ შემთხვევით და მოგიტანეთ მცირე საჩუქარი, ეს ეხლა ხანს გამოვეცით ჩვენ ქართულ გერმანელი დასახლებების
ინვენტარიზაცია, რომელიც ჩავატარეთ და მისი კატალოგი, ამ კატალოგში აღნიშნულია თუ რა დასახლებებში ცხოვრობდნენ და რა კულტურულ მემკვიდრეობას ქმნიდნენ გერმანელები ჩვენს ქვეყანაში. სხვა შორის მეც გერმანელების აშენებულ სახლში ვცხოვრობ დღემდე 1903 წელს არის აგებული სახლი. სავარაუდოდ შესაძლებელია თქვენი სახელიც. შეიძლება იყოს ძეგლი, ხო? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ძეგლები. რაც შეეხება ჩვენს პროექტს, ჩვენ უკვე თითქმის 1 წელია რაც დავიწყეთ ეს პროექტი მეგობრებო მემკვიდრეობას, რაც გულისხმობს მთელი რიგი, ასე ვთქვათ, კლუბის წევრებისთვის მთელი რიგი შეღავათების დადგენას, მთელი რიგი პარტნიორ ორგანიზაციებთან თანამშრომლობას, მათ შორის ეხლა გვერდდება თეატრი გლობუსი, რომელიც, ასე ვთქვათ, აი ამ პროექტის ფარგლებში ღია ცისქვეშ უფლისციხეში ჩაატარებს სპექტაკლს, ძალიან მნიშვნელოვანია და ამითი პოპულარიზაციას უწევთ. თვითონ ძეგლს პოპულარიზაცია ეწევა, რა თქმა უნდა, სახელოვნებო კულტურას, როგორც არის თეატრი და ამითი კიდევ ერთხელ მოუწოდებთ საზოგადოებას, რომ აქტიურად იყვნენ ჩართულები კლუბ მეგობრეს პროექტში. არც ისე დიდი ხანია, ხო, ბატონ ნიკოლოზ, რაც ეს კლუბი თითქმის 1 წელი ბოლომდე არ არის 1 წელიწადი. ამ კლუბში წევრიანდებიან, ვთქვათ, არის მოთხოვნა, მაგრამ მე უფრო მეც ველოდი, რა თქმა უნდა, პარტნიორი ორგანიზაციებიც, აი პარტნიორი ორგანიზაციები უფრო აქტიურობენ, ვიდრე ჯერჯერობით საზოგადოება. პარტნიორი ორგანიზაციებში გულისხმობ იმ, ასე ვთქვათ, ორგანიზაციებს, რომლებიც როგორც კერძო და ასევე სახელმწიფო სტრუქტურები, რომლებსაც საკმაოდ საინტერესო შეთავაზებები აქვთ ისედაც ასე ვთქვათ, ჩვენი მოსახლეობისთვის. ეს მარჯანიშვილის თეატრია ჩვენი პარტნიორი, ხელოვნების სასახლეა, ეროვნული მუზეუმი და ასე შემდეგ. მიზანი საკმაოდ ფართოა, მიზანი არის ის, რომ კლუბის წევრს გარდა, ასე ვთქვათ, თავისი შემონატანით რითიც იხდის წელიწადში 50 ლარს წელიწადში ხას უსვავ, ამ უმზადდება სპეციალური ბარათი და ამ ბარათით სარგებლობს გარდა კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოში არსებული მუზეუმი და მუზეუმ-ნაკრძალების, ასე ვთქვათ, შეღავათები და შუქ შემთხვევაში უფასო, მთელი წლის განმავლობაში უფასო, ასე ვთქვათ, ვიზიტის შესაძლებლობით, ასევე იმ პარტნიორ ორგანიზაციები, რომლებიც ჩამოთვალე და კიდევ სხვა მრავალი. დაფინანსების ერთგვარი ალტერნატივა, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს დაფინანსება არ ყოფილიყო, რომ აი ხალხო დაგვეხმარეთ, არამედ ჩვენ გარკვეულწილად ვყიდით პროდუქტს ამ 50 ლარად, თითოეულ მოქალაქეს, ვინც გახდება კლუბის წევრი, შესაძლებლობა ექნება თავისი დანახარჯი, ანუ შედატანი 50 ლარი გააკონტროლოს თუ საწავიდა და რა თქმა უნდა ეს ძეგლებს უნდა მოხმარდეს და თითოეულ კლუბის წევრს აქვს შესაძლებლობა აირჩიოს კონკრეტულად რომელ ძეგლს მოხმარდეს. კლუბში გაწევრიანება საინტერესოა, ბატონ ნიკოლოზ, როგორ ხდება და რამდენად ელექტრონულად მე იმიტომ აღვნიშნე, რომ კლუბის, ასე ვთქვათ, პარტნიორი ორგანიზაციები უფრო აქტიურად არიან ვიდრე საზოგადოება, რა თქმა უნდა დღეს ვიტყვი რომ ძალიან აქტიურია საზოგადოება კულტურული მემკვიდრეობის მოვლა პატრონობაში, ანუ სოციალური ქსელებით, მაგრამ თვითონ კონკრეტული ნაბიჯი რო დადგა სამწუხაროდ ჯერჯერობით ისეთი დიდი აქტიურობა არ არის, რომელსაც შეიძლება ეს ინფორმაციის ნაკლებობაც მაქსიმალურად, რა თქმა უნდა, შეიძლება ინფორმაციული ხარვეზებიც არსებობდეს, მაგრამ ვცდილობთ ჩვენ არ გადის დღე, არ გადის, ასე ვთქვათ, პერიოდი ან სოციალური ქსელით ან სატელევიზიო მიმართვით, რომ არ, ასე ვთქვათ, მოხდეს ამის პოპულარიზაცია. მაგრამ ვფიქრობ, რომ რაღაცა მომენტში გარდამტეხი იქნება რაღაცა მომენტი და უფრო გამდიდრდება, ასე ვთქვათ, კლუბის წევრების რაოდენობა. რაც შეეხება სპექტაკლს, რომელიც იქნება წარმოდგენილი რეჟისორი არის სანდრო მრევლიშვილი და ეს არის ეგნატე ნინოშვილის ცნობილი მოთხრობა. არც საინტერესოა, რა ფორმით, რა ინტერპრეტაციით იქნება სპექტაკლი წარმოდგენილი და ზოგადად რას ნიშნავს თქვენთვის აი ამ პროექტში ჩართვა. პირველ რიგში დავიწყებ მადლობით თქვენ რომ მომიწვევთ, მადლობა თქვენ პირველ რიგში იმიტომ რომ აკეთებთ არაჩვეულებრივ საქმეს და მე ვარ მართლა ბედნიერი რომ მეც რაღაც მხრივ მონაწილე ვარ ამ პროექტის, მით უმეტეს ჩემი პროფესიით და ვთამაშობთ სპექტაკლს. ან თეატრმა გლობუსმა იგივე რუსთაველის 19-მა დადო მემორანდუმი და ვითამაშებთ ხოლმე, ასე ვთქვათ, სპექტაკლებს. დღეს გვაქვს ბედნიერება ვითამაშოთ უფლისციხეში. ცოტა სირცხვილი არის, არ ვარ ნამყოფი უფლისციხეში და არა უშავს. ეს ნახავ და კარგია რომ ეს ემოცია წინგელოდება. კი, ნამდვილად ერთი სული მაქვს, იმიტომ ძალიან საინტერესო სივრცეა, ანუ სპექტაკლის სათამაშოთ, ასე ვთქვათ. და ძალიან ანტიკურ ხანაში გადაყვა. ხო, დიახ, კი, და
მგონია რომ ძალიან კარგი დღე გამოვა. და მინდა ხალხს მოუწოდო ჩემ თაობას ჩაერთონ ამ პროექტში, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ჩვენს წარსულზეც, მომავალზეც და ასე შემდეგ. რას გვეტყვით ზოგადად შემადგენლობაზე ასევე, ვინც თქვენთან ერთად თამაშობს სპექტაკლში? ანუ სპექტაკლში თამაშობს თეატრ გლობუსის მსახიობები. და ვინ არიან ისინი? შეიძლება ყველა ვერ ჩამოთვალო. ძალიან ბევრი ერთ ესევე ანუ ეს არის მრავალრიცხოვანი სპექტაკლი არის კი ძირითადად ვართ ახალგაზრდები. ესე რომ ვთქვა. რაც შეეხება მეორე პროექტს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ახალი ტურისტული ინფრასტრუქტურა, რომელიც ემატება გუდაბერტყას არქეოლოგიურ ნამოსახლარს. რას გულისხმობს ბატონი ნიკოლოზ ეს ინფრასტრუქტურა, როგორც ვიცი, ეს არის მოედანი, გადასახედი და რა ხედი იშლება, რას დაინახავს, რა მოხდება ტურისტის თვალთახედვაში. გარკვეულწილად ამ პროექტს, ასე ვთქვათ, როგორც ჩვენთვის სასიხარულოს და ასევე ცოტა ნოსტალგიური ასე ვთქვათ მიმართულებაც აქვს. ჩვენ მიზანმიმართულად ვმუშაობთ კულტურული მემკვიდრეობის, ანუ არქეოლოგიური საიტების ტურისტულ პოტენციალის გამოყენებაზე, მათ შორის ეს ერთ-ერთი არის გრაკლიანი, რომელიც გზაზე იცით თქვენ რომ მუზეუმი აშენდა და მეორე საპირისპირო მხარეს გორთან უფრო ახლოს ეს გუდაბერტყას ნამოსახლარი, ორივე ძეგლს ჩვენ ვაფინანსებთ, კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო ვაფინანსებთ. დღემდე მიმდინარეობს კვლევაძიება ყოველწლიურად 2014 წლიდან დავიწყეთ 15-დან არქეოლოგიური კვლევაძიება მიმდინარეობს და ერთ-ერთი ვიზიტის დროს დაგვებადა იდეა რომ კარგი ადგილია თვითონ ხედი, თვითონ გზას, ასე ვთქვათ, ჩხაროსნულ ტრასას გადახურებს ეს ტერიტორია და კარგად ჩანს ოკუპირებული ტერიტორიის ნაწილი. ამიტომ დაგვებადა იდეა რომ მოგვეწყო სპეციალური პლატფორმა, სადაც ასე ვთქვათ, ხედის შესაძლებლობა გექნება ოკუპირებულ ტერიტორიას უყურო, მაგრამ ამით არ დავკმაყოფილდით და ჩვენ დავამზადეთ სპეციალური ბანერები, მუდმივ მოქმედი, რომელიც იქ იქნება სულ განთავსებული, სადაც აღნიშნული არის ოკუპირებულ ტერიტორიაზე რა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები დაგვრჩა და რა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებია იქ. და ვამონტაჟებთ ასევე მუზდის მუშაობა, დღეს ამის, ასე ვთქვათ, პირველადი პრეზენტაცია იქნება, რომელიც გულისხმობს გასახეთ მოწყობილობას, ანუ ჭოგრიც, დიახ, ჭოგრიტი, ანუ ქართულად. ჭოგრიც და შესაძლებლობა გვექნება ცხინვალს შევხედოთ, ну, ესეთი ესე ვთქვათ, ჭოგრიტები რო არის ცნობილი სტაციონალური ცხინვალი დაინახო და კონკრეტულად რაღაც ოკუპირებული ტერიტორიები მაქსიმალურად მიიღო ინფორმაცია თუ რა დაგვრჩა იქით და რა კულტურული მემკვიდრეობა არის, ასე ვთქვათ, ხაზს მიღმა. დიახ. რაც შეეხება ინფორმაციას, ვთქვათ, ბროშურები თუ იქნება იქვე და თუ ექნება ტურის საშუალება, რომ გაეცნოს თუნდაც აი ოკუპირებული ტერიტორიის ისტორიას, ცხინვალის რეგიონის ისტორიას. პირველადი მონაცემებით ჩვენ რაც შევქმენით, ეს არის ბანერები, რითიც პირველად ინფორმაციას მიიღებ. ამის პარალელურად ჩვენ მუშაობთ თვითონ გუდაბერტყის არქეოლოგიური ძეგლის ინფრასტრუქტურაზე, სადაც ვიზიტორთა ცენტრიც იქნება, ამის პროექტზე ვმუშაობთ. რა თქმა უნდა, იმ ვიზიტორთა ცენტრში მაქსიმალურად წარმოჩინებული იქნება ამ, ასე ვთქვათ, ბანერების მნიშვნელობაც და საერთოდ რა არის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, არა მარტო შიდა ქართლის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, არამედ აფხაზეთის ნაწილზეც იქნება ინფორმაცია. ეს არის პირველადი ნაბიჯი დღეს, რასაც ხსნით. გუდაბერტყა არის მართლა მნიშვნელოვანი ძეგლი, ანუ ჩვენი იდეა იყო, ეს არის დაახლოებით გრაკლიანის პერიოდის ძეგლი, ადრეული პერიოდი, ადრეული ბრინჯაოდან დაწყებული, ადრე შუა საუკუნეებამდე თითქმის დამთავრებული საკმაოდ მძლავრი სამოსახლო პირობები იყო. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ არქეოლოგიური ეს ძეგლის მონახულების პროცესში ეს დამატებითი ინფორმაციის მიღების საშუალება იყოს და პირიქით, ვინც იქ მივა არქეოლოგიური ძეგლიც ნახოს. ანუ ესე ვთქვათ, ერთი გასროლით ორი პროექტია. მე მინდოდა მეკითხა ელისაბედ, აი ამ აღიარა ერთგვარად, რომ მას ესეთი მნიშვნელოვანი კულტურული ძეგლი, რაც არის მართლა ჩვენი ისტორიის და ჩვენი ქვეყნის და კულტურის სიამაყე, მას დღემდე არ აქვს ნანახი და აი ზოგადად მინდოდა მე მგონი არ ავწდებით თემას, რამდენად მნიშვნელოვანია, რადგან ასეთ პროექტებზე ვსაუბრობთ, უფრო მეტად როგორ თქვა, კულტურის გაღვივება ჩვენში იმისა, რომ აი ბევრი ახალგაზრდა ოცნებობს, მაგალითად ნახავდა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანას, ბევრი არ ოცნებობს, აქვს ამის შესაძლებლობა, გადის ნახულობს და ბევრისგან გამიგია, რომ ჩვენს ირგვლივ არის იმდენი საინტერესო რამ საკუთარ ქვეყანაში, რაც აღმოსაჩენი აქვს. და მე გაუცებულებს უთქვათ, რომ უი რა მაგარია, რა მაგარ ქვეყანაში ვცხოვრობთ თურმე მართლა და აი თქვენი როგორც ახალგაზრდის აზრი არის საინტერესო ამ კუთხით, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ვიცნობდეთ კარგად ჩვენ ქვეყანას, ასე თქვენი აზრით ბატონო. ანუ შენი უნდა იცოდე, ქართული უნდა იცოდე,
წინააღმდეგ შემთხვევაში სხვისას ვერ დააფასებ. სხვის სანახავად რომ მიდიხარ, აღქმა უნდა შეგეძლოს და შენი თუ არ გაქვს ნანახი რაღაც მაინც აზრი არ აქვს ჩემი აზრით, რომ უცხოეთში რაღაცების ნახვას პირველ რიგში შენი კულტურა უნდა იცოდე და ეს რა თქმა უნდა ყველაფერი ერთ დღეში, ერთ თვეში და ერთ წელიწადში არ მოხდება, თუმცა იმედი მაქვს, ჩემი თაობა ნელ-ნელა მეც ამ რა თქმა უნდა გავიცნობ საკუთარ. ძალიან პატარაა ეს ქვეყანა და თან ადვილი არის გადაადგილება. 77 კილომეტრი ყოფილა სულ გუდაბერტყამ და ახლა გავიგე, სხვათა შორის იქვე ყოფილა გორ. ეს არის რეალურად გორთან არ შესული, ანუ საზოგადოებისთვის უფრო ესე ვთქვათ ადვილად აღქმანდი რო გახდეს, გორიდან რო გამოვდივართ, მალევე მარჯვენა მხარეს ესეთ ფერდობზე არის გუდაბერტყის გამოსახლარი. თქვენ ბრძანეთ ბატონო ნიკოლოზ, რომ ეს არის პირველი ნაბიჯი, ალბათ შემდგომში ვთქვათ იქ მოეწყობა საკვები ობიექტიც, კაფეც და ასე შემდეგ სხვადასხვა ტურისტული ინფრასტრუქტურა დაემატება. გარდა ამისა, რა გეგმები გაქვთ ესეც საინტერესო არის და აქვე გკითხავთ ცოტა დრო დაგვრჩა, თუ გრძელდება არქეოლოგიური სამუშაოები. რა თქმა უნდა, პირველი გეგმები როგორც აღნიშნე რომ მუშაობა მიმდინარეობს პროექტირებაზე თუ როგორი ინფრასტრუქტურა მოვაწყოთ გარშემო და არ უნდა იყოს ეს მაქსიმალურად ჩარეული ტერიტორია, რომ სადღაც მშენებლობები იყოს დიდი რაოდენობით იქ უნდა იყოს მაქსიმალურად სუბუქი, გარემოზე მისადაგებული, მაგრამ კომფორტული იმისთვის, რომ სველი წერტილები ადამიანი მივიდეს ელემენტარულად დასვენების შესაძლებლობა მიეცეს და რაც შეეხება თქვენ კითხვას ძალიან მნიშვნელოვანია განათლების ნაწილი კულტურულ მემკვიდრეობაში, რაზეც ჩვენ არაერთხელ თქვით და ვაკეთებთ კიდევაც, გვაქვს სკოლა, საგანმანათლებლო პროგრამა, რითიც ჩვენს ქვეყნის ფარგლებს გარეთაც გავედით და ჩვენს სათვისტომოს ბავშვებს უტარებთ პოლონეთში, ესტონეთში, სასონხეთში, საქართველოში მიმდინარეობს განათლების სკოლა, რითიც ვასწავლით მაგალითად როგორ ხატოთ ფიროსმანი, ქართული ანბანის დამწერლობა, ძველი ქართული ანბანის, იმიტომ რომ იცით ანბანი იუნესკოში შევიყვანეთ სააგენტოს ზუსტად ინიციატივით დაიწყო ეს პროცესი, როცა ქართული ანბანი სოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში შევიდა. ამიტომ განათლებას ექცევა ძალიან დიდი ყურადღება და უნდა მიექცეს განსაკუთრებით კიდევ დამატებით და გაგახსენებთ ბავშვობაში ჩვენ დროს და ეხლაც არის მე მგონი იყო ექსკურსიები. ამას უნდა სწორი დაგეგმა უნდა. იმ პერიოდის ბავშვებისთვის განსაკუთრებით ქვეყნის სიყვარული შეაყვაროს, სადაც უფრო შემეცნებითაც უდგებიან და უფრო დიდი ინტერესი, რომ ზოგ შემთხვევაში მეც მახსოვს, როდესაც ექსკურსიებზე დავდიოდით, ვერთობოდი უბრალოდ და იგარემო კონსერვატის დავსწრებოდით ამ ტექნიკას. თუმცა უფლის ციხე, მე მგონი რომ ძალიან ბევრი ადამიანი სწორედ ექსკურსიების წყალობით აქვს ნანახი. კი, მათ შორის უფლის ციხე მე ასე მაქვს ნანახი. ასე რომ მე დღეს გაქვს შესაძლებლობა გეპატიჟებით ოფიციალურად თუ შეძლებთ. დიდი მადლობა. რა თქმა უნდა გორთან არის ისიც. გორთან არის ისიც. ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ. შევახსენოთ მაყურებელს, რომ დღეს მოხდება ორი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის წარდგენა, ახალი ინფრასტრუქტურული ობიექტი, ტურისტული ობიექტი დაემარტა გუდაბერტყას არქეოლოგიურ ნამოსახლარს და ამასთანავე მოხდება წარდგენა პროექტისა ემეგობრე მემკვიდრეობას თემაზე სტუდიაში საუბრობდნენ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორი ბატონი ნიკოლოზ ანთიძე და მსახიობი ანი ბებია. გრძელდება გადაცემა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში ხალხურ რეწვის ოსტატთა გამოფენა მოეწყო. ღონისძიებას ჩვენი გადამღები ჯგუფი დაესწრო. ერთად ნახოთ უფრო ვრცლად იატიგინაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ხალხური რეწვა შეიქმნა 80-90-იან წლებში უწმიდესმა გახსნა სიონის საკათედრო ტაძარში და იქიდან მოყოლებული გაიხსნა სხვადასხვა სკოლები სხვადასხვა რეგიონებში მთელი საქართველოს მასშტაბით. რაც არის ჩვენი ძველი წინაპრების ნამუშევრები ტანსაცმელები, ჩვენ უშუალოდ იმას ვიყენებთ, იმის მიხედვით ვაკეთებთ, რომ ეს არც ფერი დაიღეს, არც ორნამენტი, არც თვითონ სტილი, ტანსაცმელის სტილი და კურთხევაც მაგაზე გვაქვს, რომ ეს ძველი ჩვენი ტრადიციული ფერი და ორნამენტი და ტანსაცმელი რომ არ დაიკარგოს და გადმოვცეთ ჩვენ ახალგაზრდებს. ყველაფერი ეს ხევსურული ნაქარგობა შეგვასწავლა ელისო არაბულმა. ჩვენ შევქმნით ჯგუფი, გავიარეთ სასულიერო აკადემიაში 4 თვიანი კურსები, სადაც შევისწავლეთ საფუძვლიანად სხვადასხვა სახეობის ქარგვა და შემდეგ უკვე შევქმნით ჯგუფი.
თამარის სიზმარი და აი ამ ჯგუფში გაერთიანებულები ვართ 6 ადამიანი და ვაბზადებთ ხევსურულ ტანსაცმელს. ძალიან სასიამოვნო, რომ ახალგაზრდებიც არიან დაინტერესებული ამ ხევსურული ტანსაცმლით. შეიძლება ყველაფერი ესე არ გააკეთოთ, მაგრამ აი ნაქარგობით რაღაცა პატარა ნივთებს აკეთებენ. ესეც უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია, იმიტომ რომ ინტერესი უჩნდებათ. უკვე მრავალი წელია, რაც მე ამაზე ვმუშაობ. დიდ სიამოვნებას რო არ გამოჭირდეს, მე ქიმიკოსი ვარ სპეციალობით, სულ სხვა დარგი მაქვს თავდაპირველად, მაგრამ უდენად სასიამოვნოა პროცესი, როცა შენი ხელით ქმნი. წარმოიდგინეთ, ახლა ამას რო გააკეთებ და ბოლოს დაინახავთ, რა სასიამოვნოა, როცა ეს თვითონ საკუთარი ხელით არის შექმნილი. შენ შეგვიძლია მართლა ხელოვნების ნიმუში შევქმნათ. ძალიან ბევრი გადავარჩინეთ. არის ისეთი დეტალები ორნამენტებისაც, რომელიც უკვე აი გაქრობის პირზე იყო და მადლობა უფალს მე რომ ისეთ ადგილას მომიწია საპატრიარქოსში არსებობა, რომ აი ქალბატონებიც ძალიან ბევრი მოვიდა და ეს აღვადგინეთ ორნამენტის ბუნებრივ ფერებით შეღებვაც, ფერების შეხამება, ტანსაცმელის აღდგენა, რაც არის და ყველაფერი აღვადგინეთ თითქმის. ჩვენი ქალბატონებმა გააკეთეს სახლში სახელოსნოები, შვილებს ასწავლეს, შვილიშვილებს ასწავლეს და მე მგონი აღარ დაიკარგება ამის მერე, იმიტომ რომ აგრძელებენ მათი მომდევნო თაობა. გრძელდება გადაცემა სტუმართან ერთად დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სიამოვნებით წარმოგიდგენთ მას შემოგვერთა საქართველოს წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის დოქტორანტი ფისო ადეიშვილი. მოგესალმებით ქალბატონო ფისო. მოგესალმებით, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ პირთა სახელების სიმბოლიკაზე ქართული საეკლესიო ლიტერატურის მიხედვით და პირველი შეკითხვა ასეთი იქნება. რა არის ანთროპონიმი და რამ განაპირობა მისი გაჩენა? სავარაუდოდ ეს არის თქვენი სადოქტორო თემა. მე როგორც გამოვიცანი. პირთა სახელები გახლავთ ჩემი სადოქტორო თემა. ანთროპონიმი გახლავთ ადამიანის საკუთარი სახელი, ანუ პირთა სახელები. და მისი ფუნქცია გახლავთ ადამიანის გამოყოფა, გამოცალკავება მასიდან. რაც შეეხება გაჩენას, გაჩენა განაპირობა როგორც საინათმეცნიერო ლიტერატურაშია მითითებული, მისი გაჩენა განპირობებული იქნა პრაქტიკული საჭიროებით. კონკრეტულად ერთი ადამიანის გარჩევა მომხდარიყო მეორე ადამიანისგან. შესაბამისად, თავდაპირველად ანთროპონიმებად წარმოგვიდგებოდა ნივთის, ვთქვათ, მცენარის, ცხოველის და სხვა ისეთი სახელები, რომლებიც საზოგადო სახელებად არიან, ვთქვათ, თავდაპირველად საზოგადო სახელები იყვნენ. ასეთი იყო მაგალითად, ვთქვათ, ისეთი სახელები, როგორიც არის დღესაც კი გვხდება მთის რეგიონებში და როგორც მიუთითებენ სამეგრელოშიც კი, ვთქვათ, ზაღლიკა, ვეფხვი, ამგელია, ვთქვათ, ამ ტიპის სახელები. დიახ, ეს წარმართულ ღვთაება მზისთან დაკავშირებული, ვთქვათ, ზევინარი, პირი მთვარისა, პირი მზისა, ვთქვათ, ქულციკა და ასე შემდეგ. ამ ტიპის სახელები ეს არ შემხო არ გამიგია. კი. დიახ, ვთქვათ, ამ ტიპის სახელები, საზოგადო სახელები, ვთქვათ, გამიხარდა, გამიხარდი, ამ ტიპის სახელები, მოგელი, არგელოდი და ესეთი სახელები, რომლებიც საზოგადო სახელებისგან, ვთქვათ, ჩამოყალიბდნენ და იქცენ საკუთარ სახელებად. ანუ ნიადაგი ანთროპონიმებისა გახლავთ აპელატივი, ანუ იგივე საზოგადო სახელი. დიახ, ალბათ ქრისტიანობის შემოსვლამ საქართველოში იქონია გავლენა საკუთარ სახელებზე და რა გავლენა იქონია, საინტერესოა როგორ აისახა ეს თქვენს თემაში. დიახ, ქრისტიანობამ და ქართლის მოქცევამ რასაკვირველია დიდი გავლენა იქონია არა მხოლოდ საკუთარ სახელებზე, არამედ ზოგადად ქვეყნის ისტორიასა და განვითარებაზე და საკუთარ სახელებზე ესე იგი გავლენა იმაში გამოიხატა, რომ მან ფაქტობრივად შეავიწროვა წარმართული ქართული სახელები და დავიწყებას მისცა. თუმცა როგორც მითითებულია საინათმეცნიერო ლიტერატურაში, სრულიად განდევნა ვერ მოახერხა იმდენად რამდენადაც კალენდარული სახელების გვერდით. ეს კალენდარული სახელები ეწოდება აი ქრისტიანულ სახელებს და კანონიზების მოხსენიების დღეს
დარქმეულ სახელებს ახალშობილისთვის. აი ამ სახელების გვერდით მეორეულ სახელებად ან მეტსახელებად გვხვდება ხოლმე, ვთქვათ, აი ამ ტიპის სახელები, წარმართული ქართული სახელები. რადგან სამღვდელოების ხელში გადავიდა შემდეგ სახელდარქმევის, ვთქვათ, ესეთი რიტუალი, შესაბამისად წარმართულ სახელებს არავინ არ არქმევდა და წმინდანთა სახელები იყო ძირითადად გამოყენებული, ვთქვათ. აი ეს გავლენა, რაც შეეხება ანთროპონიმებზე, რა იქონია, ვთქვათ, ქრისტიანობამ და ქართლის მოქცევამ, ძირითადად ეს არის, რომ მათ ფაქტობრივად დავიწყებას მისცა ქრისტიანული, მისცა წარმართული ქართული სახელები. ფისო, შეგვიძლია ვთქვათ, აი კვლევის დროს აღმოაჩინეთ ის, რომ ვთქვათ, აი ეს იყო პირველი ანთროპონიმი, აი არსებობს ესეთი რასაკვირველია, კი, რასაკვირველი არსებობს. პირველი სახელი რა იყო? სამყაროს შექმნა, რასაკვირველი უკავშირდება რელიგიას, უკავშირდება ბიბლიას. პირველი ანთროპონიმი სამყარო იქმნება 6 დღეში და მე-6 დღეს ცხოველების შექმნის შემდეგ შეიქმნა ადამიანი, როგორც გვირგვინი, ვთქვათ, შემოქმედებითობისა და პირველი, ვთქვათ, როგორც სამყარო შეიქმნა, პირველი ადამიანი შეიქმნა, შესაბამისად პირველი ადამიანის სახელიც მაშინ შეიქმნა და ანთროპონიმი გახლავთ ადამი. ამის შემდეგ ან უფალი არის პირველი, როგორც ადამიანის შემოქმედი, ასევე სახელის შემოქმედიც და რაც შეეხება შემდგომ პერიოდში, ვთქვათ, სახელშემოქმედებითობის პრეროგატივა, ასე რომ ვთქვათ, გადადის ადამიანის ხელში და შემდეგ ადამი ხდება ის მეორე, ვთქვათ, პერსონა, რომელიც სახელდებს ყველაფერს, ხო? დიახ, და მათ შორის დედაკაცს უწოდებს ევას. ბიბლიაში ის აკვირდებოდა და შემდეგ იქიდან გამომდინარე არქმევდა სახელებს. კი ბატონო, ევა შემდგომი სახელია, რომელიც ადამმა შექმნა და ამის შემდგომ თითოეულა გამონაკლისის გარდა ადამიანი არის, ესე იგი, ფუნქცია ადამიანის არის აი სახელის დარქმევა. თითოეულა გამონაკლისში შესაძლებელია ვიგულისხმოთ, ვთქვათ, ზაქარიას იონი ნათლისმცემლის მამისადმი გამოცხადება იერუსალიმის ტაძარში, რომ ის თავის ვაჟს დაარქმევს იოანეს, ასევე ღვთისმშობლისადმი, ვთქვათ, გაბრიელ მთავარანგელოზი ეცხადება ღვთისმშობელს და ეუბნება, რომ კურთხეულ ხარ დედათა შორის და შობძეს და უწოდებ ემანუელს, ხო? აი ეს მცირე გამონაკლისები სხვა შემთხვევაში, ვთქვათ, ადამიანი არქმევს სახელებს. საგნებსაც ადამიანებსაც. ფისო, როგორც ვიცით, ასევე არის მრავალსახელიანობა. ნუ ერთ ადამიანს ქვია 1 2 3 4 5 6 სახელი შეიძლება. ნუ გააჩნია სადრომელ ქვეყანაში ცხოვრობს. ეს როდიდან ფიქსირდება? ესე იგი მრავალსახელიანობა ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ძირითადად ხალხში სახელდება ზოგადად რაღაც მისტიკასთანაა დაკავშირებული. და ითვლება არა მხოლოდ ქართულ სინამდვილეში, არამედ მსოფლიო ხალხთა შორის, რომ სახელს რაღაც განსაკუთრებული ძალა აქვს. რა თქმა უნდა, აი თვითონ ისიც ხო, ფისო, ბიბლიას ვერავხდებით ჩვენ. იქ ყველა სახელს აქვს თავისი სემანტიკა, შინაარსი და რასაკვირველია, ასეც არის ქართულ ტრადიციულ შეხედულებითაც ასე არის. აფრიკის ერთ-ერთ სანაპიროზე ტომები თვლიან, რომ სახელით, საკუთარი სახელით რაღაც ფიზიკური ზემოქმედების მოხდენაც კი შესაძლებელია ადამიანზეო და ამიტომ ბელადების სახელებს ასაიდუმლოებენ, ვთქვათ, რომ რაღაცა ისეთი არ მოხდეს და ვთქვათ, არ დარჩნენ ბელადის გარეშე და აი ძალა საკუთარი სახელისა კარგად არის აღწერილი ბაშიაჩუქში, სხვათა შორის აკაკი წერეთლის, სადაც ვთქვათ, საუბარია იმაზე, რომ გლახუნა ბაქრაძის ვაჟი არ ეძლეოდაო და მე მეზობლებმა და ნათესავებმა ურჩიეს, რომ დაერქმია მისთვის გლახა და აი თქვა ღვთის სახელობაზე გაეშვაო და ამის შემდეგ ბავშვი წამოიზარდა ჩიტივით. რაღაც ეს სახელის ძალა და საკუთარი სახელი ჩემით, სხვათა შორის რაღაც ისეთი პოპულარული ძალიან არ არის და ისეთი გამოჩენილი ამ ხშირად მოგმართავთ მე ასეთ ეპიზოდს. ესეც თქვა აი ამ ეპიზოდთან ძალიან ახლოს არის, იმიტომ რომ მე როგორც მითხრეს, აი ჩემი სახელის დარქმევა განაპირობა იმან, რომ ჩემ მშობლებს ორი შვილი ჩემამდე გარდაეცვალათ და იმის შიშიც რომ მეც რამე არ დამართო და დაარქვითო ან კატის სახელი ან ძაღლის სახელი და ხუმრობ ხოლმე კიდე კარგი ბათურა არ დიამეტრი რა. მართლა? აი და გადარჩებოდა ფაქტია რომ გაამართლა. დიახ, ეს არის თქვენი ოფიციალური სახელი, ხო? ჩემი ოფიციალური სახელი. ხშირად ხდება ხოლმე რომ კნინობით ალერსობით ან მოფერებით მაგრამ ჩემი ოფიციალური სახელია და საინტერესო ისტორიაც მოგვიყევით ამასთან დაკავშირებით. და აი თქვა რაღაცა ხალხი როგორ უკავშირებს რაღაც მისტიკას სახელებს, აი ეს აქ კარგად გამოჩნდა და კარგად ჩანს. დიახ. თუ ხდება ხოლმე რომ აი საზოგადო სახელი გვევლინება საკუთარის ფუნქციით. არის ასეთი შემთხვევები? არის, ჩვენ აღნიშნეთ დასაწყისშივე რომ საკუთარი სახელების საფუძველი და ნიადაგი გახლავთ საზოგადო სახელი, ანუ საზოგადო სახელი იყო ის მყარი ნიადაგი, ადამიანი, მაგალითად ადამი, ხო? აი ეს ნათელი მაგალითია. ცხოველების სახელები იქცა ადამიანის სახელებად და ასე შემდეგ. შესაბამისად, ხშირია შემთხვევები, როცა ასე ხდება, მაგრამ განსაკუთრებული ესეთი ნათელი მაგალითი გახლავთ ლაშა გიორგი, ჩვენი ქართველი მეფის ერთ-ერთი
გამორჩეული მეფის სახელი, ლაშა ნიშნავს მანათობელს. ეს საკუთარი სახელის ფუნქციით არ დასტურდებოდა, როდესაც მანათობელი გიორგი ეს ჩამოყალიბდა ესეთი შესიტყვება, ამის შემდეგ ის დამოუკიდებელ ანთროპონიმად იქცა და ცალკე სახელად ჩამოყალიბდა და შემდეგ ცალკეც კი იხმარება. თქვათ ამ ტიპის შესიტყვება, რომელიც თქვათ შეიძლება საკუთარი სახელის ფუნქციითაც მოგვევლინდოთ, გახლავთ მაგალითად მხოლოდშობილი ძე. ნუ ძველ ქართულში შებრუნებული წყობა პოზიციური და ძე მხოლოდშობილი, რომელიც აუცილებლად მაცხოვრის სახელია. სხვას პიროვნებას აქ ვერ მოვიაზრებთ, ხო? შესაძლოა ეს არა მხოლოდ კონკრეტული ერთი საზოგადო სახელი, არამედ შესიტყვებაც ჩვენ შეიძლება მოგვევლინოს, თქვათ, საკუთარი სახელის ფუნქციით. ასევე კონკრეტული სიტყვა, მაგალითად, მიმცემელი, გამცემელი, რომელიც იუდას მისამართით გამოიყენება წმინდა წერილში. არა მხოლოდ მიმცემი იუდა ან გამცემი იუდა ამ შესიტყვებით, არამედ მარტო აი ეს მიმცემელი ჩემი მაცხოვარი ამბობს, ახლა მოიწია მიმცემელი ჩემი. აქაც ის იუდას გულისხმობს ამ კონკრეტულ შემთხვევაში და ეს საკუთარი სახელის ფუნქციით დასტურდება და იტვირთავს ამ ფუნქციას. ასეთივე, თქვათ, ჩვენს თემაზე მუშაობის პერიოდში აღმოაჩინეთ ამ ტიპის შესიტყვებები, თქვათ, უძღები შვილი. მართალია ეს სიმბოლური არის, თქვათ, რაღაც ზოგადი სახელიცა და ბევრ რამეს მოიაზრებს, მაგრამ კონკრეტულ სახელადაც, თქვათ, ანთროპონიმადაც შეიძლება ეს მოვიაზროთ, აი იმ ადამიანის, აი წეგან მამა გიორგი გახლდათ სტუდიაში და იმანაც ბრმადშობილის განკურნება. გასაგებია რომ ეს რაღაცა შესიტყვება გახლავთ, რაღაცა რთული კომპოზიტი გახლავთ, ეს ბრმადშობილი, მაგრამ ამავდროულად კონკრეტული ადამიანის სახელადაც მოიაზრება, იმიტომ რომ აი მიუთითებს კონკრეტულ პიროვნებაზე, მის ისტორიაზე და ძალიან ბევრ რამეს შეგვახსენებს სახარებიდან. ასე ვთვლით რომ თქვათ ასეთი ტიპის შესიტყვებები, თქვათ დავით გარეჯელი, აი იონე დამასკელი, იონე ოქროპირი, ესეც შეიძლება მოვიაზროთ მთლიანად სახელად, რადგან ანთროპონიმი მარტო იონე, თქვათ, სოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიის შეერთებულ კალენდარში 86 წმინდა იონეა ჩამოთვლილი. ეხლა ვთქვათ, რომ საუბრობთ მხოლოდ ანთროპონიმით იონე, ძალიან ძნელი მისახვედრია, იონე მოციქულია, იონე წინამორბედია, ზედაზნელია, ჭიმჭიმელია, თუ რომელი იონეს ვგულისხმობთ. ამიტომ სწორედ ეს მახასიათებლები, რომლებიც ვთქვათ, ლიტერატურული თვალსაზრისით, მხატვრული თვალსაზრისით არის ეპითეტი, მეტაფორა და ვთქვათ, რაღაცა მხატვრული სახის, ვთქვათ, რა ასრულებული გაქვთ თქვენ თემაზე მუშაობა უკვე? ძირითადი ნაწილი გვაქვს შეკრული და თქვათ სხვა რაღაცებზე. აი ყველაზე საინტერესო აღმოჩენები. თქვათ აი დაახლოებით ეს აი ამ წუთას შემიძლია ის თქვა რომ თქვათ ძირითადად არა მხოლოდ რომელიმე ზოგადი სახელი, საზოგადო სახელი, არამედ აი ეს შესიტყვებებით საკუთარი სახელის ფუნქციას ასრულებენ. გარდა ამისა შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე რომ როგორ განაპირობებს ეპოქა რაღაც სახელის პოპულარობას. თქვათ და კონკრეტული პიროვნების პოპულარობა და გამორჩეულობა ესეც განაპირობებს. მაგალითად გიორგი ხა. კი ბატონო, საოცარ გავრცელებული და პოპულარული. ძალიან იშვიათი სახელია. ძალიან იშვიათი. და აი თქვა თამაშად 70 უკაცრავად 90-იანი წლები და ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის პერიოდში მსმენია რომ ხა ის ზვიადი ახალშობილებს ერქმეოდა. აი ასევე იუდა ძალიან იშვიათი სახელია, მიუხედავად გასაგებია მისი სემანტიკის გამო და იმ ამბის გამო, რაც მას უკავშირდება. სხვა იუდაც წმინდანი კი ბატონო, თქვათ ის 12 იოსების ძმა იუდა მაგალითად. ამას 12 შვილიდან ერთ-ერთი იყო იუდა. ეს აღარ არის არახსოვს, იმდენად დაჩრდილა მისი არსებობა და მისი პიროვნება აი ამ ღალატმა, ხო? ასევე თომა მოციქულთან დაკავშირებითაც შეგვიძლია ვთქვათ, ის ეპითეტი, რომელიც მას ახლავს, ურწმუნო თომა, ვთქვათ, ძალიან ვთქვათ გითხრათ ზღუდავს ამ სახელის პოპულარობას და მე ფაქტობრივად არც მეგულება თითქმის ბევრი ადამიანი, რომელზეც ამ სახელის მატარებელი იყო. მიუხედავად აი მე რომ ვაჟი შემძენო და სიამოვნებით დავარქმევდი თომას. ნუ არის რაღაც საკვირველი გამონაკლისი შემთხვევები, მაგრამ კი, შედარებით ვთქვათ იოანესთან და ავისთან, გიორგისთან შედარებით ძალიან სიმცირეა. კი ბატონო, აი თქვათ მოსეც გამიგია, ანთიმოზი და სხვა რთული სახელები, თომა შედარებით ნაკლებად დასტურდება. აი რაც უფრო ფიქრობ ეკლესიური გახდა ერი, მით უფრო გაიგო თქვა თომა მოციქული ვინ იყო და ასე შემდეგ მისი მოღვაწეობა, რომ ურწმუნო თომა აბსოლუტურად არასწორი შესიტყვება არის და სხვა კონტექსტი არის. და ნამდვილად რა ვიცი, ხა ჩემი მეგობრის შვილსაც ქვია მაგალითად. კი, თქვა პრეზიდენტის ვაჟსაც ქვია. აი კნინობით ფორმებზე რა სიტყვით, აი წეგან საუბრობდით, რომ სახელებს აქვს შინაარსი, ასევე რაღაცა ენერგეტიკა, სემანტიკა და აი ჩვენ ხშირად ვამოკლეთ. მაგალითად ელისაბედი, ელენე, მედეა, დეა, ლიზა, ელისაბედი ლიზა ზოგადად, უბრალოდ ვერავინ არ მეწახეს. ნიკოლოზი, ნიკა და ასე შემდეგ, ანუ ვამოკლეთ. ასე გვარებით შემოკლებული გვარებითაც მიმართავთ ხოლმე. რაჭაში აკეთებენ საოცარ ფორმებს, ესე იგი, ხო? რაღაც უკა-უკას და ეკა-ეკას თუ რაღაცებს უმატებენ. ხო, დიახ. ეს კნინობითი ფორმები ხშირ შემთხვევაში არის მოფერების აღნიშნული, გარდა ამისა, ვთქვათ, რაღაცა
ურობისკენ მიისწრაფის სამყარო და თქვათ რაღაცა სიმცირის, დროის სიმცირის თვალსაზრისით შესაძლოა ასეც გავიგოთ, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ეს თქვათ არის დამამცირებელი ფორმაც. მაგალითად, იმერეთში თქვათ გიგოია, თქვათ რაღაცა ვიღაც დავითია მოვიდა და ამ ტიპის ფორმები შეიძლება ესეთ დაკნინება და ანზორა რაღაც აი 100 მიმატება, ხო, ბოლოში ესეც არასწორია. მოფერებითი ფორმაც შეიძლება მოფერებითაც გავიგოთ და რაღაცა ალერსობით ფორმატად და შესაძლოა პირიქით რაღაცა ისეთი დაკნინების და დამამცირებელით. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც შეგვიძლია ვთქვათ ის ცნობილი გამონათქვამი, რომ ადამიანს სახელი არ ქმნის. ადამიანი ქმნის სახელს. ადამიანი ქმნის სახელს. კი ბატონო და ეს სახელი შემდეგ ვინ არის თქვენი თემის ხელმძღვანელი? თავბატონ მანანა ტაბიძეს დიდი სიყვარულით გადავისმით მოვიკითხავ და მართლა ძალიან საინტერესო თემა არის. ძალიან დავინტერესდი. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიაში. შევახსენოთ ტელემაყურებელს ფისო ადეიშვილი საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პეროწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის დოქტორანტი გახდათ ჩვენ გადაცემის სტუმარი, ჩვენ ანთროპონიმების შესახებ საუბრობთ. განვაგრძობთ გადაცემას სიუჟეტ შემოგთავაზებთ წმინდა გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უმაღლესმა სასწავლებელმა საანგარიშო კონცერტი გამართა კონსერვატორიის დიდ დარბაზში. თემაზე სიუჟეტი ია ტიგინაშვილმა მოამზადა, ვნახოთ. ქრისტეს მიერ საყვარელო, მამანო, დედანო, ძვანო და დანო, უპირველეს ყოვლის საგილოცავთ ყველას გიორგი მთაწმინდელის ხსენების დღეს და განსაკუთრებულია ეს დღე ჩვენი გალობის უნივერსიტეტისათვის, რადგანაც იგი გიორგი მთაწმინდელის სახელს ატარებს და მართლაც ძალიან სიმბოლურია, რამე თუ გიორგი მთაწმინდელი ეს იყო არა მარტო დიდი ასკეტი და დიდი მეცნიერი, არამედ უდიდესი მისია აღასრულა მან, განსაკუთრებულად ჰიმნოგრაფიის განვითარების საქმეში და ბუნებრივია ასეთი პიროვნების მფარველობა, ასეთი წმინდანის მფარველობა დიდად შეეწევა ჩვენს უნივერსიტეტს. ძალიან საპასუხისმგებლო დღეა დღეს თითოეული ჩვენთაგანისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი სტუდენტებისთვის და მინდა თითოეულ მათგანს, განსაკუთრებით ჩვენს კურსდამთავრებულებს, რომლებაც სახელმწიფო გამოცდები რამოდენიმე დღის წინ დაასრულეს, შემიძლია ვთქვა წარმატებით და დიდ შემოქმედებით გზაზე გადიან უკვე დამოუკიდებლად და მინდა გზა დაულოცო მათ დიდ შემოქმედებით გზაზე. ეს თან საინტერესო ესეთი რეპერტუარია, რა შესაძლებლობებიც აქვს თქვა გუნდს მომღერლების კუთხით, საინტერესო ისაა მოწვეული მომღერლები არ ყავს თუ ადგილობრივი, ანუ სტუდენტური გუნდი ესე ვთქვა და ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი პროგრამა აქვს. სასწავლებელი ფაქტიურად არის ნომერ 1 საქართველოში. მსგავს სასწავლებელი არ არსებობს. აი ხა ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა გამოგვაქვს, ძალიან რთული, ასე ვთქვათ, ძალიან რთულად შესასრულებელი. მე მინდა უსურვო ამ სასწავლებელს, რომ გამრავლებული იყოს მთელ საქართველოში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. ეს სასწავლებელი არის ნომერ 1, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა და მთელი გულით უსურვებ წარმატებას.
პირველ რიგში მინდა ყველას მიულოცო, ეს არის მინდა მამის გიორგი მთაწმინდელის ხსენების დღე. ჩვენი უნივერსიტეტი ამას ხდება დიდი ზეიმით. დღეს არის ჩვენი გუნდის შემაჯამებელი კონცერტი, სადაც მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ყოფილიყო საქართველოს ყველა კუთხის ფოლკლორული ნომრები. ვცდილობთ, რომ შევასრულოთ მაქსიმალურად აუთენტურად, მაქსიმალურად სრული დაცვით ძველი ჩანაწერების და ვცდილობთ, რომ ჩვენი შესრულების მანერით დავემსგავსოთ მცირედით იმ დიდ მომღერლებს, რომლებიც გააჩნდა ჩვენ ქვეყანას. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საინტერესო თემაზე სასაუბროთ სტუმართან ერთად. შემოგვიერთდა ქალბატონ ნინო თოდაძე, პროფესორი, ნუტრიციოლოგი. ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ ბავშვთა კვებაზე ზაფხულის სეზონზე. მოგესალმებით ქალბატონ ნინო. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ფიქრობ რომ ახლა პერიოდიდან გამომდინარე, რომელშიც ვიმყოფებით, ეს თემა განსაკუთრებით აქტუალურია და მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრ ტელემაყურებელს დააინტერესებს ჩვენი საუბარი. ბევრი დრო რომ არ წაგართვათ და ვრცელი შესავალი რომ არ გავაკეთო, მოკლედ თქვათ ის რომ ახლა უმრავლესობა ვცდილობთ რომ გავიდეთ გარკვეულ პერიოდში, დავისვენოთ და აი ამ პერიოდში ყველა ვფიქრობთ, როდესაც ოჯახთან ერთად ვისვენებთ და გადაყვავს ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე მცირეწლოვანი ბავშვები, რა შევცვალოთ მათ კვების რაციონში? რამდენად აქვს ამას მნიშვნელობა და საერთოდ რა უნდა შევცვალოთ? ან ეგება და არაფერი არ უნდა შევცვალოთ? მართლაც ბრძანებთ, პირველ რიგში ხა ზაფხული ბუნებრივია, ალბათ როგორც ექიმის არა მარტო, ალბათ თუ კი ასე გათქმა უნდა განთვალისწინება მოხდეს ასაკობრივი ჭრილისთვის, ხა ერთ წლამდე ასაკის ბავშვებისთვის ძალიან შოური გზით გაყვანა, მოკლედ ესე რომ ვთქვათ და არ არის რეკომენდებული. დიდად რეკომენდებული არ არის, თუმცა ხა ესეც ხელა ამინდებში, თუ კი ბავშვის გაყვანა ხდება, რა თქმა უნდა ეს არის სწორი, ძალიან კარგი და მისასალმებელია. მაგრამ თუ იმას ვამბობთ, რომ იცით რა ზაფხულია და ცოტა გავიოლოთ კვება, ამ კუთხით ალბათ ვერ დავეთანხმებით, თუმცა აქაც გასათვალისწინებელია ასაკობრივი ჭრილი. რა თქმა უნდა, დავიწყოთ იმ კუთხით, რომ ერთ-ერთი ალბათ უფრო პრიორიტეტით დავიწყებ, რომ ორსულებისთვის ერთ-ერთი მოსაწესრიგებელია, იმიტომ რომ მე როცა ბავშვის კვებაზე ვსაუბრობ, დაწყებითი ასაკიდან, ეს უკვე იწყება მაინც ორსულობის პერიოდი და რამდენად ჯანსაღია დედის კვება. შემდგომ უკვე ეს არის ახალშობილობის პერიოდი, რომელიც ძირითადად ბუნებრივია და არც დავობთ უკვე ამას საკითხზე და ვიცი რომ ვეთანხმებით, ეს არის ლაქტაციანი ძუთი კვება, იდეალური კვება ყველა ბავშვისთვის, თუმცა ვიტყოდი რომ ხშირად ხდება რომ დამატებით კვებაზე გადასვლა ან თქვა ძუთი კვების გარკვეული პერიოდის თავის დანებება შესაძლებელია ზოგს მიაჩნია რომ ზაფხულში ჯობს, იმიტომ რომ იცით რა ძალიან ბევრი საკვებია და არა პირიქით ჯობს რომ გავახანგრძლივოთ ამ შემთხვევაში მე არ გულისხმობ შემოდგომით სწორად არ გადავიდეთ დამატებით კვებაზე, მაგრამ შეწყვეტის პროცესი პირიქით ხელი უნდა შეუშალოთ ჩვენ თვითონ ჯობს რომ ისი გაახანგრძლივება მოხდეს თუ საკმარისია რომ აყურებელს უთხრათ რომ სადღაც 80-90% წყლის შემცველობა არის დედის რძეში, ეს არის თქვა ერთ-ერთი იდეალური მომენტი. შეუცვლელი. ეხლა ბუნებრივია როცა დამატებით კვებაზე ვსაუბრობთ, აქაც ალბათ სწორი წესები, მაგრამ რო არ გადავღალოთ მაყურებელი, ძირითადი აქცენტების ჩამოთვლა. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის რომ მიუხედავად იმისა რომ ცხელა შეიძლება ბავშვს გქონდეს ცოტა მადის ნაკლებობა ბუნებრივია მთელი დღის მანძილზე ხშირად ხარიან რომ თამაშობენ და ასე შემდეგ ეს არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ პრაქტიკულად უნდა ამოვაგდოთ კვების მენიუდან თქვა რაღაცა სადილი ვახშამი და ასე შემდეგ რა თქმა უნდა ერთჯერადად შესაძლებელია რომ რაღაც მოხდეს თქვა ერთი დღის მანძილზე მაგრამ ამას არ უნდა გქონდეს სისტემატური ან პერმანენტული კალორიების თვალსაზრისით იგივე ჭირდება ორგანიზმს აქ ამ შემთხვევაში ძირითადად აქცენტი გადავიტანოთ არა ნახშირწყლოვან პროდუქტზე, რომელიც ხშირად ანაკლებს ბავშვებს და შემდეგ სრული ნაკლებად აქვთ კვებით, ძირითადად მინერალებზე, ცილოვან პროდუქტებზე და ხა პრაქტიკულად თუ კი ნახშირწყლოვებით არ დავტვირთავთ, პირიქით სასიამოვნოა. ცილად რთული მისაღებია იმ ხორცის. იცით რა, ცილით არა შესაძლებელია, იცით ამ კუთხით ხა როცა ეს სასარგებლო არის არ არის ციlaset ხა შესაძლებელი იყოს ეს ლობიოთი, ბარდათი, ხორცით მიყენებული პროდუქტი და ასე შემდეგ. მაინც განსაკუთრებულად, თუმცა ამ შემთხვევაში
შემთხვევაში ცა ოქროს წესებს საუბრობთ, ერთ-ერთი ალბათ მნიშვნელოვანესი არის ის, რომ ყოველთვის ის პორციების დამზადება მოხდეს ზაფხულის პერიოდში, რომელიც იმ ერთჯერადი კვებისთვის არის თუნდაც გამოსაყენებელი და სჯობს, იმიტომ რომ მაინც ზაფხული ამ შემთხვევაში საკვების გაფუჭების პრობლემა ბევრად უფრო მეტად დებს და ამ შემთხვევაში ალბათ მაინც სასურველია რომ უფრო მივაწოდოთ ბოსტნეულით, ხილით გაჯერებული პროდუქტები, თუმცა როცა ამას ვამბობ ზაფხულის პერიოდში ალბათ ვალდებული ვარ ასე ვთქვა რომ ეს უნდა იყოს ძალიან კარგად დასუფთავებული პროდუქტი, იმიტომ რომ გარკვეულწილად თავიდან ავიცილოთ სხვადასხვა ნაწლავური ინფექციები. რაც შეეხება წვენებს, ქაბატონინო, საინტერესო არის. აი, თქვა ხილი ჯობია რომ მიიღოს ბავშვმა ისე ცოცხლად და საღის სახით, როგორც არის მოწოდებული ბუნებიდან, თუ წვენებს იცით რა, შესაძლებელია იყოს ორივე ფორით, თუმცა ამ შემთხვევაში თუ საუბრობთ ჩვენ ეგრეთ წოდებული ფრეშ ანუ ცოცხალის სახით, რა თქმა უნდა, ხა ბუნებრივია რომ ხო, ამ შემთხვევაში არის სასურველი რომ თქვა მისი მომზადება მოხდეს მიღების წინ. თავარი არის რომ დაყოვნებული არ იყოს, რა თქმა უნდა, დიდი დოზით და ბუნებრივია ამ შემთხვევაში სითხეების რაოდენობის მიღება გარკვეულწილად იზრდება. ისე როგორც თქვა დიდებისთვის და ჩვენთვის, ასე დაახლოებით რომ ჩამოვთ 20 წლამდე ასაკში კილოგრამ წონაზე 40-50 მილილიტრი წყალი, ანუ სითხე. თუმცა ამ შემთხვევაში ვამბობთ არა მარტო წყალია სითხეებში, შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული წვენებიც, იგივე თქვა წვნიანის მიღება, თქვა ბოსტნეულის წვნიანის და ასე შემდგომ. ბოსტნეულის წვენებით თქვა არის. ბატონო, რა თქმა უნდა. ხო, დაახლოებით ესეთი დოზირებით უნდა მიხვდეს მიღება. ხა ბუნებრივია ინდივიდუალურია ესეც და შეიძლება დღეს ძალიან ცხელოდეს და უფრო მეტი მოთხოვნილება იყოს, მაგრამ დაახლოებით გათვლა ესე უნდა მოხდეს. სადღაც 70-80 მილილიტრი სითხე კილოგრამ წონაზე 3 წლის ზემოთ და ასე შემდეგ. ბუნებრივია რომ სითხეების მიღების რაოდენობა იზრდება ადეკვატურად გამომდინარე ტემპერატურიდან, მაგრამ ეს გათვლა უნდა მოხდეს მაინც სწორად. ხატონინო, კიდევ ერთი ალბათ მნიშვნელოვანი საკითხი არის, შემთხვევით არ გვიხსენებია დასვენება და ხშირად მშობლები არჩევენ ხოლმე, რომ ეხა რისთვის წავიდე დასასვენებლად, თუ მიქაცმე უნდა იყო მზარეული და ნუ მოკლედ იმარტივებენ ხოლმე მართალია დღეებს, მართალია ბუნებრივია, ვისაც არ აქვს მე გულისხმობ იმ კატეგორიას, ვთქვათ იმის შესაძლებლობა, რომ დაისვენოს იგივე სასწრაფოში და ხო. ამიტომ ისინი ხშირად მიმართავენ ეგრეთ წოდებულ fast foods. იგივე ვთქვათ არჩევენ რომ სანაპიროზე სუბუქად გადაიარონ და ასე შემდეგ. ეს რამდენად არის პრობლემა, მით უმეტეს აი ასეთ ხელდღეებში დიდი რისკი არსებობს. და მით უმეტეს როცა ბავშვი არის მცირე წლოვანი 2-3 წელი. რა თქმა უნდა, აი ძალიან სწორი აქცენტები გავაკეთეთ. პირველი ამ შემთხვევაში ალბათ გასათვალისწინებელია მაინც ასაკობრივი ჭრილი და მე მიმაჩნია რომ 3 წლამდე ასაკის, უბრალოდ 3 წლის ჩათვლით განსაკუთრებით მაინც მოსარიდებელია მსგავსი ექსპერიმენტები, მოკლედ ესე ვთქვათ. ნუ ეხა ერთჯერადი სახით ყოველთვის ამბობთ რომ ეს არ არის რაღაცა ისეთი დანაშაული, მოკლედ ესე რომ ვთქვათ. მაგრამ 3 წლამდე მაინც ჯობია, რომ ეს არის ყველაზე ინტენსიური პერიოდი, როდესაც ბავშვის განვითარება ფიზიკური და გონებრივი ხდება მარტო 1 წლის ასაკი, რომ ვთქვათ, აი დაახლოებით, რა თქმა უნდა, ხა ექიმები ცოტა სხვანაირად ვთვლით და სხვა ყურადღებასაც ვაქცევთ, მაგრამ 6 თვის ასაკში ბავშვი აორმაგებს თავის წონას. წლის ასაკში დაახლოებით 100 მაგებს წონას. იმდენად ინტენსიურია ფიზიკური განვითარება, ამ შემთხვევაში და ადეკვატურად გონებრივი, როგორც ფიზიკური განვითარება, ასე ფსიქომოტორული განვითარება. აქ, რა თქმა უნდა, არა ერთადერთი და გადამწყვეტი, მაგრამ ერთ-ერთი და გადამწყვეტია სწორი და ჯანსაღი კვება, რაც შემდგომ ბუნებრივია ადეკვატურია, თქვა 3 წლამდე ასაკამდე შესაბამისად. ეხლა რო არ გამოვტოვოთ, სწრაფი კვების ობიექტებზე ვსაუბრობთ, ამ შემთხვევაში ორი ძირითადი აქცენტს ვაკეთებ. თუნდაც იყოს 3 წლის ზემოთ ასაკის ბავშვები. ერთი, რამდენად ხშირად ვიყენებთ? ეს ერთი, შესაძლებელია ხო თქვა ერთი ფუნთუშით გავანებივროთ ბავშვი და თუმცა სწრაფი კვების ობიექტებსაც ორი მხრივ არის. შეიძლება არ იყოს სწრაფი კვების ობიექტი, იყოს ჩვეულებრივი, თქვა იგივე კაფე-ბარი, სადაც ნებისმიერი მზადდება. ამ შემთხვევაში ალბათ ერთ-ერთი რაც ცდება როგორც ექიმის პრეროგატივას არის რამდენად სწორად ხდება მომზადება საკვების, რამდენად სუფთად ხდება მომზადება და პირდაპირ რაც ჩვენ ხშირად არ ვიცით. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. არა შეიძლება ძალიან თუმცა ისე ზოგადად იყოს და ფუნთუშეული რამდენად მნიშვნელოვანი არის, ნუ ეს ხო ნახშირწყალი არის, ნახშირწყლოვანი საკვები არის. ბავშვისთვის ხომ არის ესეც მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, მე ამიტომ ანუ ეს რომ გამოურიცხოთ თქვა პირიქით, ბავშვის მენიუში ყოველდღიურად უნდა შედიოდეს რაღაც გარკვეულწილად, თუნდაც ის ბურღულეული პროდუქტი, რძის პროდუქტი, ხორცის პროდუქტი, ხილი და ბოსტნეული, მაგრამ მას არ უნდა კონდეს, აი როგორ გითხრათ, ძირითადი მენიუს შემადგენლობის მაჩვენებელი. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, თუ კი კარტოფილზე, ბურღულებზე განსაკუთრებულ სწორებას არ გავაკეთებთ, ეს პირიქით სწორია, მაგრამ სამაგეროდ ჩავანაცვლებთ მინერალებით
უფრო მდიდარ და თქვა ცილოვანი პროდუქტები მდივანი პროდუქცია, თორე ის რო გარკვეული დოზით უნდა შედიოდეს, აქ არანაირი საპრობლემო პირიქით ეს მისაღებიც არის. ცოცხალი ბოსტნეულის მიღება უჭირთ ბავშვებს. ნუ განსაკუთრებით ახლა ესე 7-8 წლამდე ასაკის ბავშვებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო, ცოცხალი ბოსტნეული ხა. ის კიდევ სხვა საკითხია, რამდენად ჯანსაღს ვიღებთ და ნიტრატებით არის თუ არა დაბინძურებული ეს ბოსტნეული, მაგრამ მაინც ხო აუცილებელია. აი, რას გვირჩევთ ამასთან დაკავშირებით, როგორ მივაწოდოთ ბავშვებს, რომ უფრო მაგის ამგროვად გამოიყურებოდეთ და გაუადვილდეთ. პირველ წლებში ალბათ სულ პირველ წლებში არ არის აუცილებელი ეს იყოს ცოცხალი სახით, ბუნებრივი შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული, ნუ გარკვეული სტერილიზაცია კონდეს მას გაკეთებული, მიღებული უბრალოდ ესე რომ ვთქვათ პროდუქტს, შემდეგ შესაძლებელია რა თქმა უნდა ცოცხალის სახით შეიძლება იყოს თუნდაც ის სტაფილოს ვთქვათ ჩხირები, თუნდაც ის ბულგარული ჩხირი და ასე შემდგომ, მაგრამ იცით რა, ამ შემთხვევაში ალბათ ძალიან ბევრი რამდენიმე მეთოდი შეიძლება ავიღოთ. თუნდაც დედა როცა სამზარეულოში აკეთებს და მასთან ერთად იყოს ჩვენი პატარა და დავაინტერესოთ. ძალიან სწორად მოქმედებს კიდე ბავშვებზე აი ორი ჯანსაღი პროდუქტის შეთავაზება. ერთი თითქოს ერთ აი რომელს ირჩევს ის, თუნდაც სადილისთვის ვთქვათ. ორივე იყოს ჯანსაღი და კარგი, მაგრამ მივანიჭოთ პრიორიტეტი აირჩიოს თვითონ. იმიტომ რომ ეს გარკვეულ წილად ძალიან დადებითად მოქმედებს მათზე. კაი გადავით რა სწორია. ძალიან კარგი პროცესია ალბათ ჩაცმულობასთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემები ჰქონდა და ამიტომ ფსიქოლოგმა გვირჩია რომ შენ შესთავაზე ორი თუ მაინც და მაინც თხელი კაბის შაცმა უნდა ნოემბრის თვეში თქვათ დაუდე ორი და ის თვითონ აირჩევს ან ერთს ან მეორეს და გაჭრა ამან და იგივე საკუთარ მიმართულებით. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იცით რა, აქ მნიშვნელობა კი არ გიყოს საკვებია, ჩასაწყობი. აქ არის რომ ბავშვს უკვე მისი აზრს ვითვალისწინებთ. არჩევანის თავისუფლებას ვაძლევთ და თან ვაძლევთ ორ სწორ მომენტს შორის. ყველა ვარიანტში ჩვენ ვართ გამარჯვებული. ხო, რა თქმა უნდა. ასევე მეორე კუთხითაც მინდა რომ არის რა თქმა უნდა ხა ზაფხულიც არის გაიოლების კუთხით როცა ამას საუბრობთ რომ არის გარკვეული პროდუქტები ძალიან უყვარს ბავშვებს, ხო? და პირდაპირ აკტ. რა თქმა უნდა, ხა ნაყინიც ერთჯერადი მიღებითაც არ მიმაჩნია რაიმე პრობლემას წარმოადგენს. მაგრამ ხუთი არ უნდა მიიღოს დღის განმავლობაში. მე საჭმელს ვეღარ შეჭამს ვერა. რა თუმცა გარკვეული წონის პრობლემები როგორ აგვაქვს ალბათ ბავშვებში ამასაც მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ყოველთვის არის ალბათ კიდე ერთი ძალიან სწორი მომენტი, რომ შესაძლებელია მშობელს ურჩიოთ, რომ აი, იცით რა, ბავშვებს არ მოვატყუოთ, მაგრამ უთხრათ, რომ აი თქვათ გარკვეულად იმ 5 დღის მანძილზე, 6 დღის მანძილზე მათ იკვებოთ, რა ჩვენ მიგვაჩნია, რომ არის ჯანსაღი. თუმცა აქაც დავიცვათ, ხო, თქვათ, ბოსტნეულის თქვათ, წვნიან ფორმით მიიღებს თუ მეორე ფორმით, მოდი მივცეთ არჩევანის საშუალება, მაგრამ გავანებიეროთ თქვათ კვირაში ერთი დღე, თუნდაც რომ გააკეთონ არჩევანი რა უნდათ ძალიან რომ თქვათ. ხო, და ამიტომ აქედან გამომდინარე თავისუფლად შეიძლება რომ აქაც მათ აქვთ უკვე თავისი აზრის გამოთქმის არ მოვატყუოთ. გავანებიეროთ ერთი დღე, მაგრამ დანარჩენი დღე და რაც შეეხება სტრაფიკოების ობიექტებს და კარტოფილს აიზეთში რომ ხარშავენ თუ წვავენ და ასე შემდეგ ჩიპსი ეგრეთ წოდებული, ასევე გაზიანის ასმელები, რაც ვიცით რომ არ არის სასარგებლო, მაგრამ მე მგონი არის ასაკრწ, ანუ შეიძლება ამის ისე აკრძალვა, რომ აი რაღაცა ბავშვს არ კონდეს გასენჯული. მე მაგალითად ანუ ასე არ ვაკეთებ ჩემ შვილებთან მიმართებით. ალბათ რთულია დღევანდელ პირობებში რაღაც პროდუქცია თქვა თუ არ უნდა კონდეს ბავშვს გასინჯული, რა თქმა უნდა. თუმცა იცით რა, მე ძალიან ხშირად მიწევს სტრაფიკოების ობიექტებთან დაკავშირებითაც გარკვეული თქვა რეკომენდაციის მიცემა. იცით რა, ესე ნუ შევხედოთ რომ არის სტრაფიკოების ობიექტები, სადაც ძალიან ჯანსაღად შეიძლება იყოს მომზადებული პროდუქტი და თქვა ის ერთჯერადად და ორჯერადად მიღებამ თუმცა 7-8 წლის ბავშვს საერთოდ არ მიმაჩნია რაიმე პრობლემატურია. ნაკ ისევ გულისხმობ რამდენად ყოველდღიური და თვეში რამდენჯერ ხდება. თუმცა ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პრობლემას ნამდვილად ვხედავ, რამდენად ჯანსაღი პროდუქტი და შემოწმებული პროდუქტია და რამდენად სასარგებლოს ერთი გადავდოთ და მეორე რამდენად არ არის საშიში მისაღებად ეს პროდუქტი თუ ამას გულისხმობ. მაგრამ იგივე თქვათ, რაც თქვენ ჩამოთვალით, ახლა ცოტა გაზიან და ტყილსასმელებს ნაკლებად გითხრათ ნაკლებად ვცემ პატივს, მოკლედ ამის თქვა ვიდეს ჯობია ეს იყოს სითხეები, ნატურალური წვენები და მეტად. ხო, მაგრამ თვეში ერთხელ რომ ბავშვმა ერთი ჭიქა დალიოთ, სიტყვაზე ვამბობ. რა თქმა უნდა, ხა ეს ამ გარემოში რაშიც ახლა რომელშიც ჩვენ რა თქმა უნდა, ესე ვერ აუკრძალავთ. ნამდვილად და სწორედ ამიტომ ვთქვი, რომ თუნდაც თქვა კვირაში ერთი დღე რაღაცის უფლება მივცეთ, ნამდვილად თუ კი ჩვენის დაგვეხმარება, რომ 5 დღე იკვებებოდეს ჯანსაღად და დამოწმეთ, ნელა იმდენად შეერჩევა მისი ორგანიზმის, რომ გარკვეული წლად მე შეიძლება ისეთი დღეც აღარ მიუნდეს ყოველ სისტემატიური ფორმით მიიღება ამ თუ პროდუქტის. მთავარია რომ ყურადღება მივაქციოთ ამ ყველაფერს, გავიაზროთ ის რომ
მნიშვნელოვანია და არ არის სულ ერთი ის რითი ვიკვებებით, როგორ ვიკვებებით და გაცილებით სასიამოვნო იქნება ჩვენი დასვენებაც. და ალბათ განსხვავების ხელების დაბანა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კიდე ზაფხულის პერიოდში. ერთ-ერთი ჯანსაღად იკვებები, განწყობაც არის უფრო ამაღლებული და უფრო რაღაცა ისეთი ბედნიერი ხარ ადამიანი. რა თქმა უნდა, ეს ალბათ ნერვულ სისტემაზე მოქმედებს. ყვება. ჯანმრთელობა ეს არის ერთ-ერთი ალბათ მე ვუსურვებდი ყველა ბავშვს იყოს ჯანმრთელი, მაინც ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელოვანია და უსურვებ გქონდე ბედნიერი ჯანმრთელი ბავშვობა, რა თქმა უნდა, რომელიც ერთ-ერთი თქვა უმნიშვნელოვანესი შემადგენელი კომპონენტი არის ჯანსაღი კვება. ძალიან დიდი მადლობა. პროფესორი ნუტრიციოლოგი ნინო თოთაძე საუბრობდა სტუდიაში, დასრულდა ჩვენი დღევანდელი გადაცემაც. გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით დღევანდელ განთიადს. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. საუკეთესო სურვილებით, გამშვიდობებით ნახვამდის. ბედნიერ და ღიმილიან დღეს გისურვებთ. ხვალამდე.